მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ტელე ეთერში ვართ და დღეს ვიცხებთ ახალ პილოტურ პროექტს, შეიძლება ასე ითქვას. გვინდა დავიწყოთ ყოველკვირეული გადაცემა, რომელშიც მოვიწვევთ როგორც პოლიტიკური სპექტრის, ისე ექსპერტული საზოგადოების, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს, რათა ჩვენი ქვეყნის და აგრეთვე ჩვენი ქვეყნის ირგვლივ მიმდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები განვიხილოთ. რატომ ვამბობ, რომ პილოტური პროექტი არის, ეხა არა გვაქვს პრეტენზია, რომ ბავშვად ვიღაცასთან კონკურენციაში შევდივართ, უბრალოდ ფიქრობთ, დეფიციტი არის საქართველოში აკადემიური დისკუსია, პოლიტიკური დისკუსია, და ნუ ეს ტელევიზიის ეფექტია ზოგადად, რომ ток-შოუ, იმიტომაც ქვია, რომ შოუს ელემენტები ძალიან დიდი არის პოლიტიკურ გადაცემებში. Tumça საქართველოს რეალობაში ვფიქრობ, რომ ეს დიდი კი არა, აბსოლუტურად მოახდინა აი ток-შოუები, შოუს ელემენტმა ჩაითრია და რაციონალური და ანალიტიკური კომპონენტი მთლიანად გაინდევნა. არა და ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში სხვა არხებს რო უყურებ ხა რომელი ენებიც მესმის მეტნაკლებად, აი ეს პოლიტიკური გადაცემები, სადაც რაციონალურ ექსპერტულ დონეზე განიხილავენ პოლიტიკურ მოვლენებს, ამისი ასე ვთქვათ მოთხოვნა არის ძალიან დიდი. ამიტომაც ვნახოთ რა გამოგვივა. დღეს წარმოგიდგენთ ჩვენი პირველი გადაცემის სტუმრებს. მანამდე ყველას შევახსენებ, რომ გადაცემის ჩანაწერი გავა თავისუფალ არხზე, რომელიც ხელმისაწვდომი არის მაგთისაჭი 45 არხზე, მაი ვიდეოზე და რამოდენიმე დღეში უკვე ხელმისაწვდომი იქნება სილკნეტის სატელევიზიო ქსელში. ჩვენი პირველი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი მამუკა გამპრალიძე, პარტია ევროპელი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი, გენერალური მდივანი, ბატონი ანზორ ბიწაძე, პარტია ერთიანი საქართველოს წარმომადგენელი და ბატონი გედევან ფოფხაძე, რომელიც დღესდღეობით არ წარმოადგენს არც ერთ პოლიტიკურ ძალას, არის საქართველოს პარლამენტის ორგზის დეპუტატი და მე თქვენი მონამორჩილი გადაცემის პირობითი წამყვანი აქ, იმიტომ რომ პარიტეტია ასე ვთქვათ გადაცემის მონაწილეებს შორის, კახა კუკავა, პარტია თავისუფალი საქართველოს ხელმძღვანელი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით როგორც გადაცემის მონაწილეებს, ასევე მაყურებლებს და ალბათ რო გავყოთ ჩვენი საეთერო დრო სამართლიანად საქართველოსეც და საქართველოს ირგვლივ მიმდინარე მოვლენებზეც, მთელი მსოფლიოს ყურადღება ბოლო რამოდენიმე დღის კი არა, ბოლო რამოდენიმე თვის მანძილზე მიჯაჭვული არის უკრაინაზე და ალბათ სწორი იქნება ჩვენც თუ დავიწყებთ სწორედ უკრაინის მოვლენებით. მე პირველი კითხვით ბატონ მამუკასთან გადავალ, იმიტომ რომ ბოლო დღეებში ჰქონდა ცოტა, როგორ ვთქვა, არა მეინსტრიმული პოსტები, გასაგები აქ დავა იმაზე არ არის, რომ ჩვენი სიმპათიები თავისთავად ცხადია საქართველოს მოქალაქე, ვინც არ უნდა იყოს, ჩვენი სიმპათიები არის უკრაინის მხარეს, მაგრამ რა ხდება, რა შეიძლება ველოდოთ, ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია არსებობდეს სხვადასხვა პოზიციები და ბატონი მამუკას პოსტი იყო ასეთი დღეს, როგორც ნახე, რომ ყოჩაღ ზელენსკის დედა უტირა დიდ ბიჭებსო, სხვა შორის რამოდენიმე დღის წინ ჰქონდა მე ჩართვა ბატონ თორნიკე შარაშეინძესთან ერთად და დაახლოებით იგივე მოსაზრება ჩვენს გამოვთქვით, მაგრამ შევეკითხოთ ბატონ მამუკას, ბატონი მამუკა თუ რას გულისხმობდა ამ პოზიციაში. დიდი მადლობა, უპირველეს ყოვლისა მიესალმები მაყურებელს. მე და თორნიკეს ძირითადად ერთნაირი შეხედულებები გვაქვს ხოლმე, ძირითადად. ამიტომ არ მიკვირს, რომ თორნიკეს ასე ფიქრობს. იცით რა, ну თავიდანვე რომ აკვირდებოდით პროცესს, ну ძალიან ღია ჩანდა, რომ რეალურად არც რუსეთს, არც დასავლეთს, არც უკრაინას ცხადია ომი არ უნდა ეს იყო რაღაც ერთგვარი კუნთების თამაში, უწოდოთ ამას, თუ საერთო თუ დიპლომატიური თამაში უწოდოთ. ა ჩემის შეხედულებით რუსეთმა უბრალოდ დრო იხელთა იმ მომენტში, როდესაც ამერიკას დაშჭირდა რაღაც პოზიტივის მიღება საერთაშორისო ურთიერთობებიდან, იმიტომ რომ ძალიან ძიმე რეპუტაციული დარტყმა მიიღო ავღანეთიდან გასვლის დროს, განსაკუთრებით დაზვერვამ, რომელმაც ვერ გათვალა ის რისკები, რა რისკებიც იყო და გამოქცევა დაშჭირდა. ამიტომ იმის გათვალისწინებით, რომ წელს არის კონგრესში არჩევნები, შესაძლო სიტუაცია შეიქმნა ისეთი, რომ მათ დაეკარგათ უმრავლესობა კონგრესში. ამიტომ რაღაც პოზიტივი ჭირდებოდა და ამიტომ გადაერთნენ სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიას და უმეტესად ეს დეკლარირებულად ბაიდენს აქვს ეს ათქვამი, რომ ჩინეთი არის ძირითადი მოწინააღმდეგე და იქ შეიკრა რა ქვია ეუკუსი, სამხედრო პოლიტიკური კავშირი შეიკრა, სადაზვერო კავშირი ავსტრალია, სამხრეთ კორეა, დიდი ბრიტანეთი, ამერიკა და კანადა,
ასე შემდეგ მთელი მზადება გადავიდა იქით ხარეს. ამ დროს რუსეთი ძალიან დროულად იწყებს ერთგვარ შეტევას ევროპის მიმართულებით და აცხადებს რაღაც პრეტენზიებს, ან ეს პრეტენზიები ცოტა ისეთი მიუღებელი იყო, რაღაც ულტიმატუმური სახის იყო მოთხოვნა. რომელზეც ხა პასუხი რუსეთმა ჩვენებრად იცოდა, რომ არავინ ამის თქმას რომ იცით რა ჩვენ დავხურავთ ნატოს კარებს არაპირებთ, იმიტომ რომ შეუძლებელია, ხო? მაგრამ გამოკა ჩაგეკითხები, შოლცმა თქვა მეტი რაღა უნდა გადაცხადოს ეხლა რაც გერმანიის კანცლერმა. ხო, ეს იცით როგორ ეხლა კი ნათქვამი არის შოლცმა, ბაიდენმა თქვა და შოლცმა თქვა ესე უბრალოდ ბლინკენმა თქვა და ესე ნუ რაღაც უახლოეს ხანებში მიიღება მისი უკრაინის არ განიხილება ჯერჯერობით და ასე შემდეგ, მაგრამ აქ ლაპარაკი მეზურ ხება ესე დავხურეთ კარე, მამას ვერავე ვერ იტყვის. რუსეთი ამას ითხოვდა. ამიტომ როდესაც მოხდა პირველი შეხვედრები, ხო, ნატოსთან, ამერიკელებთან და ეუთოსთან, თუ დააკვირდით, რუსებმა უცბად გადაიყვანეს თავისი ისრები მინსკის შეთანხმებას. რაპკოვმაც და გლუშკოვმაც ორივემ თქვეს, რომ იცით, ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის მინსკის შეთანხმებაზე დავითანხმოთ უკრაინა. მინსკის შეთანხმება იცით რა საშინელი დოკუმენტია, მაგრამ ეს დოკუმენტი მომზადებული ევროპელების მიერ. საფრანგეთის და გერმანიის მიერ, ხო? შემდეგ აქ ისე იგი მოხდა გაეროს მშვიდობის საბჭოში მისი რეზოლუციის დამტკიცება, რუსეთის რეზოლუციის ამ მისკის შეთანხმებთან დაკავშირებით და გაეროს მიიღო ესეთი ისა მათ შორის იგი ჩინეთმაც და ამერიკამაც, რომ მისკის შეთანხმებები და შესრულდეს. და ეს დღეს უკვე მუდმივად გვესმოდა. გერმანიის მხრიდან, საფრანგეთის ბლინკენსაც ნათქვამი და ბაიდენსაც, მისკის შეთანხმებები უნდა შესრულდეს. აი, მივედით იმ სიტუაციამდე, რომ რეალურად რუსეთის და დასავლეთის ინტერესები დაემთხვა. ამით დასავლეთი პრობლემებს, რუსეთთან დაკავშირებულ პრობლემებს კლიენტად იცილებდა და ნუ გაიწერებოდა თქვათ რაღაც ორი რეგიონი უკრაინის და ნუ ოკეი, რატომაც არა, ხო? აქ აღმოჩნდა, რომ ბატონი ზელენსკი სრულიად დამოუკიდებელი მოთამაშეა, დამოუკიდებლად მოაზრობდა, თავისუფალი ადამიანი არ არის პოლიტიკოსი. აი, სწორედ თავისუფალი კაცია, მას არ ეშინიებს, წააგებს მომავალ არჩევნებს და ის ფიქრობს ქვეყანაზე და არა არჩევნებს. როგორც ჩერჩილი ამბობდა, ხო, პოლიტიკოსი და პოლიტიკან შორის რა განსხვავებაა. ხო და ნუ დღეს რასაც უყურებ, გამარჯვებული გამოდის ზელენსკი. იმიტომ რომ ის გეგმა რაც რუსებს ჰქონდათ და რაზეც პრინციპში და თანახმა იყო ევროპა და ამერიკა, ის გეგმა აღარ გადის. ახლა სხვა რა ნაბიჯები აქვს რუსეთს, ხო? ნაბიჯები არის ისეთი, რომ დაიწყოს რყევა უკრაინაში და რამენაირად ზელენსკი მოაშოროს, რაც უკვე გაურთულდება, იმიტომ რომ ზელენსკი მაკრიფა ძალიან სერიოზული წონა. მეორე ვარიანტია, რომ რაღაცა პროვოცირება დაიწყოს და ისეც დაწყებული აქვს და იქნება რაღაცნაირად მაპატიებს და წამოიკიდოს უკრაინა. ну ეს შესაძლებელი არ ვიცი როგორ გაგრძელდება და მესამე აი ის ნაბიჯი რომელიც მისთვის სრულიად ну როგორ თქვა ახლა მიუღებელი კი არა უბრალოდ ეს უკიდურესი ნაბიჯია რომელიც არ სჭირდება და არ უნდა მის გაკეთება ცნობა იმ ორი რეგიონის დამოუკიდებლობის იმიტომ რომ გამოვა მაშინ რომ ათავისუფლებს მისკის შეთანხმებიდან უკრაინას ავტომატურად ის მოიხსნის ყველა ვალდებულებებს დავიდან ამ შემთხვევაში და გარდა იმისა რომ ამას მოყვება რაღაც გარკვეული სანქციები უკმაყოფილება დასავლეთიდან და ისა გარდა ამისა ორი დეპრესიული რეგიონი უნდა ჩამოიკიდოს კისერს. ეს სრულიად აბსოლუტურად არის. არის ხო ეს შანტაჟი მამუკა, იმიტომ რომ მე მახსოვს საქართველოსში სანამ მოხდებოდა აფხაზეთის და ცხინვალის აღიარება, იქ ექსპუტიან დოკუმენტთან დაკავშირებით ჰქონდა რუსეთ შენიშნა და მას შემდეგ რაც მიიღო ხისტი პასუხი, მე მოხდა აღიარება. აქ როგორ ჩანს, არ ვიცი, კულუარშიც და ნაწილობრივ საჯაროდაც აი მინსკის შეთანხმებებთან დაკავშირებით უკრაინაში ისმოდა ეს ხმები, რა ჩვენ უნდა უარი თქვა მინსკის შეთანხმებებზე, თუმცა საბოლოოდ საფრანგეთის, გერმანიის და სხვათა ჩართულობის შედეგად უკრაინამ არ თქვა უარი. მე ვფიქრობ, დუმამ იმიტომაც მოახდინა ძალიან ფორსირებულად, დუმამ იცით რომ მიმართა პრეზიდენტს რომ ეღიარებინა დონბასის დამოუკიდებლობა, რომ რამე ეს ვარიანტიც მზად ჰქონდათ ფაქტია.
ხო მზად აქვს რა თქმა უნდა, მაგრამ მე უბრალოდ ყურადღება მინდა მივაქციო თქვენ იმას, რომ სანამ რესპუბლიკელები იყვნენ თეთრ სახლში ტრამპის დროს, არც ერთხელ არ ყოფილა მოწოდება დასავლეთიდან, რომ რა თქმა უნდა შეთანხმებაზე დათანხმდით. უკრაინა პრაქტიკულად გამოსული იყო ამ შეთანხმებიდან. მეტიც, აი ეს 4 კაცი 4 მხრიანი, 4 მხრივი ნორმანდიის ფორმატი, ხო ის ნელა ჩაკვდა და შეხვედრები აღარ ხდებოდა. ანუ ეს მომენტი მთლიანად მოშორებული ჰქონდა უკრაინას. ეს პრობლემა ეს დამოკლეს მახვილი, ხო? მივიღეთ ის რომ ბაიდენი როგორც კი ესე იგი ძველი ქართული თქმით აოტანეს ავღანეთიდან, ხო? მივიღეთ ეს სიტუაცია რომ დაცოცხლდა უცბად მინსკის შეთანხმება, გაცოცხლდა ნორმანდიის ოთხეულის, შეხვედრები ტარდება ნორმანდიის ოთხეულის და ის სამხრივი კომიტეტის გააცოცხლეს უკრაინა, რუსეთი და დონბასი. ხო და რაღაცა ისეთ რა არასასიამოვნო შეგრძნება მაქვს და არასასიამოვნო ისენი მაქვს, რა ქვია, ეჭვები მაქვს დასავლეთის ასე ვთქვათ გულწრფელობასთან დაკავშირებით. ხო და ну факти я дадавал дагетахვები და შეკითხვით გადავალ, ესე იგი უფრო დისკუსიის სახე რომ ვიცეთ ამას ანზორთან. აი რაღაცაში ვეთახმები მამაკაც და რაღაცაში არა. ვეთახმები იმინაცილში რომ ჩემი აზრით ის რომ არ დაიწყო და იმედი არ დაიწყება სამხედრო მოქმედებები ღმერთმან უქნას ისეთი როგორც 2008 წელს იყო ჩემთან, ეს ნამდვილად არის უკრაინის დიდი გამარჯვებაც და ზელენსკის დამსახურებაც. თუმცა იმასთან შედარებით სასტარტო მოცემულობასთან დაკავშირებით მე უსმენდი ალბათო ნინო ბურჯანაძეს თქვენი პარტიის ლიდერს, რომელმაც განაცხადა რომ ნუ ჯამში შედეგი დაუშვათ, აი ორი თვის წინანდელ ვითარებასთან დაკავშირებით რაც არის ხოლმე არის ის რომ უკრაინის ეკონომიკა მიიღო 20 მილიარდიანი დარტყმა. აი ეს არის ასე ვთქვათ როგორც იტყვიან სუფთა შედეგი ამ ყველაფრის. მეტი საოკუპაციო ხაზიც იქ გადის სადაც გადიოდა, არც დასავლეთს არც რუსეთზე ახალ დოკუმენტზე ხელი არ მოუწერია. შენ როგორ უყურებ ანზორ აი ამ საკითხს, რა იყო ბოლო-ბოლო ეს რუსეთის აგრესია იყო, დასავლეთის მხრიდან რაღაც დიპლომატიური მანევრი იყო, თუ აი რა იყო? მოგესალმებით, მიესალმებით პატრიციო კოლეგებს, წარმატებას უსურვებ კახა თქვენს ამ წარმოწყებას და მინდა მივესალმოთ მაყურებელს. პირველ რიგში მინდა ერთ გარემოებას გავუსვა ხაზე, რომ არაერთი მომენტი გვახსოვს ჩვენ სოფლიო ისტორიისა, როდესაც სოფლიო ლიდერების ზოგჯერ სისუსტემ, ზოგჯერ მოკლე მხედველობამ და არაშორჭეტელობამ, ზოგჯერ უნებისყოფობამ სხვადასხვა მხრებიდან მივიყვანა ძალიან მძიმე და ძალიან სისხლისღვრელ კონფლიქტებამდე. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ამჯერად ასე არ იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ფართომასშტაბიანი და სრულმასშტაბიანი ომი, რასაც ვთქვია, რუსეთსა და უკრაინას შორის არ იქნება. მაგრამ ფაქტია, რომ ჯერჯერობით სიტუაციიდან გამომდინარე, მე ასე ვუყურებ, მე ცოტა უფრო მოგწერებში ვხედავ ამას სიმართლე გითხრათ, დიდად კარგად არავისთვის არ მიდის საქმე, იმიტომ რომ უკრაინა მართლაც განიცადა ძალიან დიდი ეკონომიკური ზარალი, 600 მილიონი დოლარი რომ ავიღოთ მხოლოდ და მხოლოდ საავიაციო მიმოსვლის შენარჩუნება დაუძდა, იმიტომ რომ იცით თქვენ სალიზინგო კომპანიებს, სადაზღვო კომპანიებმა ბრიტანულმა და სხვამ მოსთხოვა, რომ არ ეფინათ ამ დღეების განმავლობაში უკრაინაში, მარტო ეს არის 600 მილიონიანი ზარალი. მეორე მხრივ მე ფიქრობ, ახლა მე არ ფიქრობ, რომ რუსეთმა რაიმე წარმატებას მიაღწია ახლა ამ მოქმედებებით, იმიტომ რომ რეპუტაციული ზარალი ასე თუ ისე მეტნაკლებად მაინც, ну ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში თანამედროვე სამყაროში მნიშვნელოვანია, ერთი და მეორე მე არ ვთვლი რომ რუსეთისთვის წარმატებაა და სწორი პოლიტიკაა და ეს მის სიძლიერეს აჩვენებს, რანაირ შეერაღებას და როგორი სამხედრო სიძლიერეს არ უნდა აჩვენოს და ჰქონდეს. მე არ ვთვლი რომ მათთვის ეს წარმატებაა და ასე ვთქვათ რუსეთის პოლიტიკურმა ესტაბლიშმენტმა აქტივში უნდა ჩაიწეროს ის რომ უკრაინელებთან საუბარი და უკრაინასთან საუბარი და უკრაინასთან ურთიერთობების გარკვევა ტანკებით, პირობითად ტანკებით და ასე ვთქვათ სამხედრო რიტორიკით უწევთ და ძალის დემონსტრებით უწევთ, იმიტომ რომ ეს არის მეზობელი სახელმწიფო, ეს არის სახელმწიფო სადაც
ადამიანების უმრავლესობა საუბრობს რუსულად ისე როგორც მშობლიურ ენაზე, თითქმის ნახევრისთვის რუსული ენა მშობლიური ენაა, მონათესავები ერები არიან და აი ამის ფონზე 30 წლის მანძილზე ვერ მოახერხეს ისე დაერეგულირებინათ საკუთარი ურთიერთობები უკრაინასთან და უკრაინის სხვადასხვა ხელისუფლებებთან, რომ აი ესეთი ძალისმიერი რიტორიკით არ იყვნენ იძულებული, არ იყვნენ დაკავებული და არ იყვნენ იძულებული, რომ ასე ვთქვათ, კუნთების გაუთავებელი თამაშით შეეცადონ უკრაინასთან ურთიერთობაში ბალანსის მიღწევა. ეს არ არის რუსეთის წარმატება, როგორც არ უნდა დამთავრდეს ეს კრიზისი და მე ვფიქრობ, რომ მათ დასკვნები უნდა გამოიტანონ იქიდან, თუ რატომ არის, რომ ყველა მეზობელთან ან სჭირდებათ სამხედრო კონფლიქტი, ან სჭირდებათ თქვათ ომით დამოკრება, ან სჭირდებათ საკმაოდ ხისტი რიტორიკის წარმოება და რატომ ვერ ახერხებენ ყველაზე ახლო და მონათესავე ერით დასახლებულ ქვეყანასთან ურთიერთობის დალაგებას. და ეს ასეთი შეკითხვა მე დარწმუნებული ვარ დაისმება რუსეთშიც ადრე თუ გვიან, რაც ადრე უკეთესი განსაკუთრებით მისი მეზობლებისთვის, განსაკუთრებით ჩვენაერი ქვეყნისთვის, რომელსაც ტერიტორიები აქვს ოკუპირებული. და მესამე ვფიქრობ, ანუ ეს რასაც ვფიქრობ უკრაინის მხრიდან, ასე ვთქვათ, უკრაინელების გადმოსახედიდან, რასაც ვფიქრობ ვთქვათ რუსების პერსპექტივიდან გამომდინარე და დასავლეთის პერსპექტივიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ არც დასავლეთს არავით შემთხვევაში არ აძლევს ხელს ახლა მწვავე და ფართომასშტაბიანი ომი. რა თქმა უნდა, ყოველთვის უნდა დაუშვათ ის, რომ ყველა ქვეყანაში ასეთი მძიმე კრიზისის დროს, აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში, ყველა დიდ და სერიოზულ ქვეყანაში ასეთი კრიზისის დროს არის ხოლმე ომის პარტია და მშვიდობის პარტია, ასე ვთქვათ, ნაწილი პოლიტიკური ელიტისა, რომელსაც ხელს აძლევს ომი, ნაწილი პოლიტიკური ელიტისა, რომელიც ხდება, რომ ომი მისი ქვეყნისთვის საჭირო არ არის. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ დასავლეთისთვის ეს ომი ეხლა აბსოლუტურად არასაჭირო და არამომგებიანია და ეს კარგად ესმით დასავლეთში. სწორედ ამიტომ არის ამ ხელა დიპლომატიური, ასე ვთქვათ, ჩართულობა მათი მხრიდან და ასეთი მცდელობა, რომ კრიზისი დარეგულირდეს. თუ მიაქციათ ყურადღება გუშინ ბაიდენმა თავის მიმართვაში, როდესაც მიმართა მან ამერიკელებს, ნათლად გაუწვა ხაზი გარემოებას, რომ კი ჩვენ დაუწესებთ რუსეთის ფედერაციას სანქციებს იმ შემთხვევაში, თუ კი მოხდება ესკალაცია, მაგრამ ესკალაციის შემთხვევაში ჩვენმა თანამოქალაქეებმა, ჩვენმა ამერიკელმა მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ, რომ ეს ამერიკის ეკონომიკას იმოქმედებს, მაგრამ რას ვიზამთ? დემოკრატიის და თავისუფლების დაცვას თავისი ფასი აქვს. აი ამ ასეთ სიტყვებით მიმართა ამერიკელებს ბაიდენმა. ეს იმას ნიშნავს, რომ გავლენა ზოგადად სოფლიო ეკონომიკურ კლიმატზე იქნება, კატასტროფულად მოიმატებს ფასი ენერგომატარებლებზე ამ კონფლიქტის შემთხვევაში. მოკლედ, საბედნიეროდ ვფიქრობ, რომ ყველა მხარეს გაცილებით უფრო დიდია იმისი შეგნება, რომ საქართველოს მასშტაბიანი ომი არავისთვის კარგი არ იქნება, ვიდრე თქვათ ასე თქვათ ხელმძღვანელობების და ელიტების იმ ნაწილის შემადგენლობა, რომელსაც შეიძლება უნდოდეს ესკალაცია. არ შემიძლია ბატონ მამუკას არ დავეთანხმო, ზელენსკის პოზიცია იყო აშკარად იყო, ასე ვთქვათ, მომთფენი პოზიცია ჰქონდა ზელენსკის, ის არ მოერიდა მოეწოდებინა დასავლეთისთვის და ეთხოვნა, რომ ჩვენ პარტნიორებთან დიდი მადლობა, მაგრამ იქნებ რიტორიკა შენელდეს, იმიტომ ეკონომიკა გვენგრევაო, არ წამოიკიდა არცეთ პროვოკაციას, რომელიც იგეგმებოდა მის წინააღმდეგ. საინტერესოა ის გუნდი, რომელიც ზელენსკის ირგვლივ ახლავს, ძალიან საინტერესო განცხადებებს აკეთებდა, სხვათა შორის თუ მიაქცევთ ყურადღებას უკრაინის უშიშროების საბჭოს მდივანი, რომელიც ზელენსკის ერთ-ერთი უმთავრესი ფიგურა არის ზელენსკის გუნდში და რომელიც ყოველთვის აკეთებდა ისეთ განცხადებებს, რომლებიც გრადუს დაძაბულობისა დაბლა დაწევდა და ესკალაციის საფრთხეს. ასე რომ ჯერჯერობით უკრაინა, რაც შეუძლია, ყველაფერს აკეთებს კარგად დიპლომატიურ ველზე. ახლა მთავარია შიგნით არ მოიძებნოს ისეთი ძალები, რომლებსაც დესტაბილიზაცია სურთ. ანუ დიდი მადლობა. მე როგორც ვთქვობ, ჩვენი რესპონდენტები ჯერჯერობით არ კამათობენ ერთმანეთში, ამიტომ მომიწევს ცოტა პროვოცირება, ან მე მომიწევს ბოლო-ბოლო ოპონირება. გედისთან გადავალ შეკითხვა. გედი, თან ვამბობთ, რომ ყველა მხარეს არსებობდა აღქმა იმისა, რომ ომი არ უნდა დაწყებულიყო და ამაში ვეთანხმები მე წინა რესპონდენტებს. მე
აი ძინა გადაცემაში გქონდა ეს შეკითხვა ჰიპოთეტურადაც არ უშვებ იმას რომ ეხლა რუსეთმა შეიძლება კიევზე შტურმი მიიტანოს სამხედრო მოქმედებები დონბასში ლოკალური ერთია მაგრამ ის რომ ეხლა კიევიდან გაიქცა ამერიკის და ბრიტანეთის საელჩოებიდან ნუ რაც გვესმოდა ეს ჰიპოთეტურად თუ კი ამას განვივიწყავთ მაშინ ეს პანიკა ვის ინტერესებში შედიოდა მოდი თქვათ პირდაპირ რამდენად სწორი იყო რამდენად მეგობრული იყო დასავლეთის დამოკიდებულება კიევის მიმართ აქ განზორმა ძალიან რბილად ახსენა და არა მარტო ეგ უშიშროების საბჭოს მდივანი თუ არ ვწდები სხვა მაღალთანამდებობის პირებიც გამოვიდნენ და პირდაპირ მოუწოდეს ლონდონს და ვაშინგტონს აი მორ ქვეყანას დიდ ბრიტანეთსა და შეერთებულ შტატებს რომ თავი დაგვადებით არ არის საჭირო ეს პანიკა ეს პანიკა ანგრევს უკრაინას და არაფერს კარგს არ უკეთებს ჩვენ ახლა მესმის ესეც ეს ტაბუც არის საქართველოსი ჩვენ ვართ ოკუპირებული ქვეყანა რუსეთის მიერ ამიტომაც ყოველთვის ქართველი პოლიტიკოსი ჟურნალისტის და ექსპერტიც უამრავ ფილტრში ატარებს თავის განცხადებას რომ ვინმე არ დასწამოს რომ რაღაცა რუსეთის სასარგებლოდ ითქვა და მაგრამ მეორე მხრივ ხა არ შეიძლება სუ პროპაგანდისტულად იმის გამო რომ ეს შიშები გქონდეს ვილაპარაკოთ რომ ყოველთვის დასავლეთმა ყველაფერი სწორად და მაგრა გააკეთა რუსეთი რა თქმა უნდა ყველაფერში წააგებს აუცილებლად აქამდე წააგო და რუსეთის დამარცხებით დამთავრდა ყველაფერი მარცხდება ეს რუსეთი 30 წელია მაგრამ შედეგებს ვერ ნახავთ აი თუ უკრაინას ეყო ამისი უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლებს ყოველ შემთხვევაში ამისი სიტამამე რომ ეთქვა რო ამ პანიკამ უკრაინა აზარალა. მაშინ რა იყო ამისი თუ უკრაინის ინტერესებში არ შედიოდა, ესე იგი ვიღაცის ინტერესებში შედიოდა. შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. ახლა ჯერ ერთი მოდი თვითონ პროექტს ვიტყვი ორიდესიც რომ წარმატებას უსურვებ ამ პროექტს და ვარ შენი თანამოაზრე და გვერდში მდგომი ადამიანი იმისათვის რომ ეს პროექტი ექცეს უფრო სახალხოდ უფრო წარმატებულად გონია რომ საჭიროა ისეთი სივრცის გაჩენა ქვეყანაში სადაც პოლიტიკოსები ჟურნალისტებისგან დამოუკიდებლად შეძლოთ ხალხს ჩვენი პოზიცია სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით აუხსნათ იმიტომ რომ გონია რომ ეს ჩვენი პირდაპირი ვალდებულებაა ამიტომ გონია რომ ეს რასაც ჩვენ ახლა აკეთებ ეს არის პოზიტიური რამ საქართველოში პოლიტიკური აზრის განვითარების თვალსაზრისით ახლა რა შეეხება უკრაინას მე მიმაჩნია რომ უკრაინა ამ ეტაპზე დაზარალდება თუ არ დაზარალდება ეს პროცესი რაც დაიწყო ერთი მხრივ იქ ამ მგონი რუსეთი არაპირებდა არანაირ აგრესიას მე უბრალოდ არ მინდა პროპაგანდის საწინააღმდეგო პოზიციის დასაბუთება რომ ეს პროპაგანდა მოკლებული იყო რეალურ წინაპირობებს თუმცა ასე მგონია რომ რუსეთი არაპირებდა უკრაინაში შეჭრას თავიდანვე მაგრამ ის რომ უკრაინის აი ბოლო დღეებმა რუსეთი გახადა ესე აქტუალური როგორც აგრესორი ჩემი აზრით პერსპექტივაში ეს არის სასარგებლო ყველა იმ ქვეყნისთვის რომელიც არის რუსეთის მსხვერპლი და ვისაც რუსეთი უპირისპირდება მე მესმის რომ დღეს შეიძლება უკრაინის ეკონომიკა დაზარალდეს მაგრამ პერსპექტივაში უკრაინის ერთიანობას ყირიმის და დონბასის ისე უკრაინის შემოტყობში დაბრუნებას და საერთოდ იმას რომ ევროპას არ ყავდეს ჯალათი უკრაინის რუსეთის სახით და უკრაინას და საქართველოს არ ყავდეს საფრთხე რუსეთის სახით, აი პერსპექტივაში მე მიმაჩნია ამ თემა მოიგო, იმიტომ რომ ეს ოკუპაცია, რომელსაც რუსეთი ახორციელებს თავის მეზობლების ტერიტორიებს და მისი უხეში ჩარევა ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში რაღაცნაირად უკვე მიჩქმალული იყო. საქართველოში ეს პროცესი საერთოდ ძალიან ცუდ სახეს იღებს და მაგი პირდაპირ მითხრა თქვა რომ ჩვენ ფაქტობრივად გვყავს ხელისუფლება რომელიც გულშემატკივრობს რუსეთს რა ამ პრობლემაში არის უფრო პროპუტინისტური ვიდრე ზელენსკის მიმართ გულშემატკივარი და მე ამას გრძნობ და ჩემთვის ეს არის შეგი დამათები აქაც მოდი გადაცემაში ცოტა გავაჩინოთ მუხტი ეხა ესე იგი საქართველოს ყოველას ორი რაღაცის გვეშინია რომ არ დაგვაბრალონ რომ პრორუსი ვართ და არ დაგვაბრალონ რომ ნაციონალებთან შეკრული ვართ ან ოცნებასთან შეკრული ვართ ესე იგი ხო არ ვიმეორებთ ეხა ჩვენ რა ყოველას ყოველფერს ამრალებენ მაინც და ხო მაინც ყოველფერი გბრალდება და მოდი ის თქვა რასაც ფიქრობთ და რაც იმართლესთან უკვე ასე ვაპარაკო რასაც ფიქრობ ამიტომ მე როდესაც ჩვენ ვამბობთ საქართველოს არაფერი არ დააკეთა უკრაინისთვის ხო არ ვიმეორებთ ამითი რაღაცა ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდისტულ მესიჯებს, იმიტომ რომ ფაქტია რომ უკრაინის მთავრობამას დიდი მადლობა გადაუხადა ზელენსკი საერთოდ ტვიტერზე ქართულად ამეთქვა და მე მგონი შიშველი ფაქტი არის ის რომ რეზოლუცია საქართველოს გარდა თითქმის არც ერთ ქვეყანას ანა საერთოდ არც ერთ ქვეყანას არ მიუღია ოფიციალურად ეხლა გასაგებია რომ იმ რეზოლუციაში არ ეწერა სიტყვები რაც შეიძლება ეხლა სისხლიანი და ჯალათი პუტინი და უნდა წერებოდა
მე არ მეთქვამს ეს ნაჯარათი. ანუ რა საიდან ჩანს ეს რომ საქართველოს რეზოლუციაში მინიმუმ და ჩაგვეწერა ის რომ საქართველოს არის ოკუპირებული და მინიმუმ და ჩაგვეწერა ის რომ ამ პრობლემ აი ამ კონფლიქტის მიზეზი არის რუსეთი. ამაში გეთახმები. რეზოლუცია ეს უკეთესი რედაქცია ნამდვილად შესაძლებელი იყო თუნდაც უფრო დიპლომატიური გეთახმები. ეს არის არც ოპოზიციას არ მოუწონებ მის განწყობებს და რა შეშეკ ნაციონალმოძრაობა როცა მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებაზე მიტინგები იმართებოდა მაშინ ხალხის მობილიზებაზე ნაციონალები ზრუნავდნენ და როცა შეიძლებოდა ამ შემთხვევაში რაღაცა სოლიდარობის აქციების გაგემართა უკრაინის სასარგებლოდ არავის არ უფიქრია მაგის ორგანიზება საქართველოში მე საერთოდ არ მგონია რომ ამ შემთხვევაში ნაციონალები უფრო უკრაინულები არიან ვიდრე ოცნება მე ეს მეორე ხარისხოვნად მიმაჩნია საქართველოს პერსპექტივაში ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით რომ მე დღეს ყავს ხელისუფლება რომელსაც არ აინტერესებს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა მისი გადახდები დღის წესრიგიდან გამომდინარე ყავს ხელისუფლება რომელსაც პოზიცია არა ახლა რა ის პროპუტინისტურიც არის მაგრამ პუტინმა არის ეს მის მაგის შესახებ და პუტინთან არ შეუთანხმები ამ ხელისუფლებას ისე და პუტინის მხარდამჭერი ესმის და ეს არის ჩემთვის პრობლემა მაგას მე მიჩენია პუტინის მხარდამჭერი ხელისუფლება ყავდა სწორად გამიგეთ რა მაინცაც ვიიღებთ მალე. ხო, ну, იმედია რომ არ მივიღებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ აი თვითონ პროცესის მიმართ მე მაინც მაქვს ოპტიმიストური განწყობა, მე მაგის საფუძველს მაძლევს ის რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ აქტუალური იყოს მსოფლიო პოლიტიკისათვის ის რომ საქართველოს და უკრაინას ტერიტორიული მთლიანობა შელახული რომ ეს არის 21 საუკუნე რომ მეზობლებს სახელმწიფო ასეთი ფორმით არ უნდა ექცეოდეს როგორც რუსეთი ექცევა თავის მეზობლებს და ეს იქნება აქტუალური კი ჩვენ შეიძლება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს რაღაცა დაუწუნოთ თქვათ რომ ისინი ბოლომდე რაღაცას ისე ვერ აკეთებენ როგორც საჭიროა მაგრამ მე მგონია რომ არაღიარების პოლიტიკაში საქართველოს ხელისუფლებას არ გაუკეთებია იმდენ რამდენ ჩვენმა პარტნიორებმა გააკეთეს იმისათვის რომ აფხაზეთი დღეს არ იყოს არაღიარებაზე ცალსახად გეთახმები კიდე კი მაგრამ მე სხვა შეკითხვა დავსვიდა ეხლა მე ვცდილობ რომ ძალიან არ ვეპაიქრო იმიტომ რომ პირველი გადაცემაა ჩემს სტუმრებს და მე რესპონდენტები არ დაუკარგო მეორე და მესამე გადაცემა ვცდილობდი რომ ჩემი პოზიცია ზოგადად ჩამომეყალიბებინა ეს არ არის ვინმე წინამდებ პოზიციას არის ის განწყობა რომელიც მე ამ დღეების მანძილზე შემეკნა მე არ მომწონს ხელისუფლების საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა არც ტერიტორიული მთლიანობის თემასთან დაკავშირებით ორი წელი ვიყავი პარლამენტში ამ კომისიის თავმჯდომარე ტერიტორიული მთლიანობის კომისიის და აი სულ მქონდა იმის განცდა რომ ეს კომისია არ უნდა ყოფილიყო საქართველოს პარლამენტში არავის არ ჭირდებოდა რომ ქვეყანას პოლიტიკა ტერიტორიული მთლიანობასთან მიმართებაში საერთოდ არ გააჩნია და რომ პროპაგანდის დონეზე სააკაშვილი ილუზიას ქმნიდა იმის რომ ტერიტორიული მთლიანობა რაღაცა ისინი აბრებიკეთდება რომ ხალ დაბრუნდებით აფხაზეთში და ამ ხელისუფლებას პროპაგანდაც აღარ აქვს მაგ თვალსაზრისი და მე მგონია რომ უკრაინის ამ თემასთან მიმართებაში ჩვენ მქონდა შანსი და სხვა ქვეყნებთან გაბეზან გასხობებით ჩვენ პირდაპირი ვალდებულება გვაქვს რა შანსის გამოყენების რომ უკრაინასთან ერთად საქართველოსო ცილაპარაკო შენ პარლამენტის რეზოლუციაში რა თქმა უნდა ისეთი რაღაცა აქვს ჩასაწერი რაც გერმანიის პარლამენტს არ აქვს ჩასაწერი იმათი დღის წესრიგი არ არის და პოლონეთის პარლამენტი ის რაც არის ჩემი იმიტომ რომ მე ვარ ოკუპირებული ქვეყანა მე ჩემ ტერიტორიები დაკარგული მაქვს მე ამ კონფლიქტის ნაწილი ვარ რომელსაც რუსეთი ხო გესმის რომ საქართველოს რესურსები არის შეზღუდული და თუ საქართველოს პარლამენტი მიიღებს რეზოლუციას ის რუსეთის პარლამენტი იმ რეზოლუციაში ჩაამატებდა მესამე და მეოთხე პუნქტებს აი მამუკა რაღაცაში არ გეთანხმება და მოდი წავიდეთ მეორე წერეზე ჯერ მამუკას მივცემ რეპლიკის საშუალებას და მე ასე ვთქვათ შოლცის განცხადებაზე მინდა რომ ყველა მაზრი გამოთქვას მაგრამ ჯერ აი რაში არ გეთანხმები მამუკა არ გეთანხმებით უპირველეს ყოვლისა იმაში რომ რადგან რეზოლუცია მივიღეთ ამით ჩვენ ხელი დავიბანეთ მეორე ის რომ ეს რა ქვია რეზოლუცია აბსოლუტურად საკმარის იყო და შეიძლება რაღაც ის ჩადება შეიძლება და მეტი მის. კაცო, თავარი რა არის ეს ეს ხო არ დაწერეს რეზოლუცია და არ მიიღესო და ჩვენ მივიღეთ უთ ეს კარგია. ხოები ჩავიდნენ, ყველა ჩავიდა. ვისაც სიტყვა ეთქმოდა, თურქი იქნებოდა, პოლონელი, ბრიტანელი, გერმანელი, ყველა ჩავიდა, ხო? ბალტები ჩავიდნენ. ჩვენ დავიმალე იმის მაგივრად რომ ავხმაურებულიყავით ეთახმები გედის აბსოლუტურად. ავხმაურებულიყავით რომ ჩვენც აი ამ პროცესში შევსულიყავით. ეს ხალხი არის, ეს ქვეყანა არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი. არავინ არ გთხოვს სამხედრო თვალსაზრისით დახმარებას.
მაგრამ შენი ვალდებულება ჰუმანიტარული და პოლიტიკური მხარდაჭერა ყოველთვის გაუწიო ამ ქვეყანას. ვალდებულება ის კი არა რომ კეთილინება. ხო და ნუ გამოდის რომ აფსაი ვეთახმები ამაშიც აბსოლუტ უპოზიციო ხელისუფლება ვარ გვაქვს სულად არ გაჩია არანაირი არც პუტინის პოზიცია აქვს არც ეს არის შიშარა ძალიან აი ესეთი რაღაცა შეზო არა თავისუფალი ხალხის პოზიცია აი რაზეც ვამბობდი რომ ის მეთქი რა ქვია ის ზელენსკი ძალიან თავისუფალი ადამიანია მეთქი ხო ის მართლა ძალიან თავისუფალი კაცია ჩვენი ხელისუფლება არის რაღაცაზე დამოკიდებული თუ ვიღაცაზე დამოკიდებული ის ვიღაცა შეიძლება საერთოდ დაელაპარაკოს ერთის განმავლობაში და ესენი დაბნეულები დადიან. ამიტომ ნუ სიმართლე გითხრათ ვერ დაკეთახმებით იმაში ჩვენ უფრო აქტიური არ უნდა ყოფილიყავით. აუცილებლად. არა, აქ ისთვის ავართ რომ არ დავეთახო ზუსტად ერთმანეთს ნათქვამია. მეც დავამატებდი სიმართლე გითხრა. იცით რა, მე აქაც ოპოზიციის მე ამასთან თქვი შენს კოლეგებთან ერთერში ეს აზრი და ნუ გარკვეული აღიზიანება მოყვა შევატყვე ესეც ოპოზიციის არაერთიანობის და არათანმიმდევრულობის ბრალია ჩემი აზრით იმიტომ რომ აი ის რაც მოხდა უკრაინასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ იმაზე რომ საკმარისად უჭერთ თუ არა მხარს უკრაინას ნუ რა თქმა უნდა არაბოს არაფერს ისე არაკეთებს საკმარისად ქართული ოცნება მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთებია აქცენტი ოპოზიცია უნდა ყოფილიყო მეტად ერთიანი და ოპოზიციას უნდა წარმოგვედგინა ყველას ერთად ხედვა თუ როგორ უნდა ყოფილიყო საქართველოს უფრო აქტუალური საერთაშორისო ასპარეზი ამ კრიზისის დროს. როდესაც ჩვენ ხარ პატარა ქვეყანა და მithumetes გაქვს დაკარგული დროებით დაკარგული ტერიტორიების საკითხი, შენი შანსი არის ნებისმიერი კრიზისი რომ შენი საკითხის აქტუალიზაცია გააკეთო. კაი ბატონო დავანებოთ ერთი წუთით თავი ჩვენ რამდენად გულხოვრად დაუჭირეთ ხარ თუ არა უკრაინას თუმცა მე ვთვლი რომ საერთოდ მართლა არაფერი არ გაუკეთებია ქართულოცნებას უბრალოდ სიმბოლური მით იყო დაკავებული მაგრამ ის რომ ოპოზიცია თითქოს და უფრო აქტიური იყო ამ მიმართულებით მაგრამ სანაცვლოდ მივიღეთ ის რომ კულებამ მადლობა გადაუხადა ხელისუფლებას და არა ოპოზიციას კულება გულისხმობ უკრაინის აგრეს საკუთა მის ეს არის სწორედ იმის ბრალი რომ კი ოპოზიცია უფრო აქტიური იყო ამ საკითხთან დაკავშირებით მაგრამ რადგან ოპოზიცია უფრო კონსოლიდირებული არ იყო მეტად ყველა ცალსალკე წავიდა კიევში მერე თითქოს ერთად წავიდნენ ყველა ცალსალკე ჩაატარა ანუ მართლა გადაცემის მეორე ნაწილში დავაბრუნდეთ ეგ მარტო უკრაინას არ ეხება ყველა ცალსალკე არა არა უკრაინაზე საუბრობ ზუსტად რატომ დაგვაკლდა ჩვენ და რატომ გვაკლია ეს გულს ასე თქვა ყველას ის რაც მოხდა სწორედ რომ არაკონსოლიდირებული პოზიცია ოპოზიციის მხრიდან და ხა ცალკეული ოპოზიციური პარტია ამ ხელ ამ სოფლიო კრიზისს რა თქმა უნდა საქართველოსთან ეგ უკვე ნაკლებად ჩანს და ამაში არის საქმე და ამაში არის პრობლემა და საქართველოს ხელისუფლებას უნდა გამოეყენებინა ეს ჩვენი საკითხის აქტუალიზაციისთვის და აი ძალიან მარტივად ვიწყდა რატომ ხდება ისე როგორც ხდება მოდით ხა ხო არავის დაგვავიწყდა ვინ არის საქართველოს ხელისუფლება ჩვენ ნათლად გვითხრეს რომ საქართველოს ჩვენ გვითხრათ ულუკიანო ჩვენ გვითხრეს კობა გვითხრა კობახიძე ორივე ციტირებ არავის არაფერს ასე ვთქვათ არ ვაბრალებუნებრივია უმაღლესმა ხელისუფლებების თანამდებობის პირებმა ჩვენ გვითხრეს რომ ბიძინა ივანიშვილი არის ხელისუფლების მთავარი წყარო ჩვენ გვითხრეს პირდაპირ ციტირებ ხალბატონ ულუკიანს ჩვენ გვითხრეს რომ საქართველოს დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის გარანტი არის ბიძინა ივანიშვილი ანუ ჩვენ თქვით ქვეყანაში სადაც 1 მილიარდელი არის გარანტი საქართველოს სუვერენიტეტის ხო, აი ამას გვეუბნება. ეს თავისუფლება. და ხარ ისეთ მომენტა ბოდიში. პაპატი. ამინდა ჩვენი გადაცემა იმას გლახის ნაამბობს და ეგ ვიცი. ჩვენ გამოსავალზე ვიმსჯელოთ თორე. გვეუბნები უკრაინასთან დაკავშირებით, რაც მოხდა იმის კონკრეტულად დავასრულებ. და როცა შენ ხარ ქვეყანა, სადაც შენი ხელისუფლება გეუბნება, რომ შენი სუვერენიტეტის გარანტი არის ბიძინა ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილი საქ 5 მილიარდი და ამით მართავს ქვეყანას და ფულს რა უყარს ბატონო კახა? ფულს უყარს სიწყნარე და სიჩუმე. და როგორც სიწყენა და სიჩუმეც უყარს, ფულს კარგად რო იყოს შენახული. ბიძინა ივანიშვილის ფულსა შემთხვევაში. ისეთი სიწყენა და სიჩუმეა საქართველოს ხრიდან საგარეო და საშინაო პოლიტიკაშიც. და სწორედ ამიტომ არ იყო ჩვენი პოზიცია იმდენად აქტიური, ამდენად საჭირო იყო. მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის კაპიტალის უსაფრთხოს ყოფნიდან ყოფნის ინტერესი. ანუ რუსულ ქართული ურთიერთობები ძალიან რთული თემა, ამაზე ალბათ ცალკე უნდა დაიკითხოს გადაცემა. რაოდენადაც არსებობს მე გეთახმები აი მე თვითონაც ალბათ სადღაცნაშია ცხოვრებაში და ბუნებაში არსებობს კანონი რომ ფულს სიწყნარე უყვარს და კიდევ უფრო ბევრს მეტი სიწყნარე
სწორედ ასეთი წყარო საგარეო პოლიტიკა გვექნება, სანამ ივანიშვილი მართავს ახლა, რა თქმა უნდა მას ლაპარაკი რა. კი, ეს არის ერთი უკიდურესობა, გეთახმები ამაში, ერთი უკიდურესობა, როცა არაფერი არ ხდება, თუმცა რამდენჯერმე გაიხსენე შენ ახსენე სიტყვა აქტუალური, აქტუალური და ეხლა გვახსოვს ისიც საქართველოს როდის იყო ყველაზე აქტუალური მსოფლიოსთვის 2008 წლის აგვისტოში და არც ასეთი აქტუალურობა არ არის, მე მგონი მაინც და მაინც 97 წელს ძალიან აქტუალური იყო პრაღის სამიზე შევარნაძე რო გამოვიდა ეხლა ეგრეც არ არის, მაინც და მაინც ხოლოს როლის დროს ვარ აქტუალურები. ნავთობსადენი რო გავიდა 98-ში სუფსაში ნავთობსადენი რო გაიხსნა მაშინ თუ საუბრობთ მე არ მახსენდება ამ საკითხში რაიმე პროგრესია. ეს უვიძახით რომ პროგრესია, მაგრამ სოხუმი დაიკარგა 93 წლის სექტემბერში და მას შემდეგ რა ვიცი სადმე 1 სანტიმეტრი წინ არ წასულოთ. რეალურ პროგრესზე ვსაუბრობ მე და რაღაცა მუდმივად მგონია რომ აი თავს ვიმშვიდებ რომ აი ეხლა ჩამოიქცევა რუსეთის ეკონომიკა. ეხლა დაადებენ სანქციებს და ამ დროს არ გვინდა ხოლმე დავინახოთ, ესე მგონია რაღაცა ძალიან რეალური და აი ამ ძალიან რეალურზე დადავალ ახლა გადაცემის მეორე წრეზე რო წავიდე. მეორე მაგრამ შენთან გადავა გედი მაშინ ამ შეკითხვით და რეპლიკისთვისაც გამოიყენა და შეკითხვაზე პასუხისთვისაც. ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციით არის გაცხადებული და მე მგონი მარტო ჩვენი პარტია აღარ უჭერს თორემ მთელი პოლიტიკური სპექტრი მხარს უჭერს საქართველოს ნატოში ინტეგრაციას. და ამბობთ რომ აი ახლოს ვართ და ჩვენი ბრალია უნდა კაკუნი გავაძლიეროთ, თორემ აი იქავართ უბრალოდ ჩვენი სასამართლო რეფორმის ბრალია, იქ რო არ მიგვიღებენ. ამ დროს არ დავინახოთ, ხო გადაიცემა შეიძლება არ ფიცი ქართულმა ტელევიზიებმა გადასცეს თუ არა, მაგრამ უცხოური მედია ხო უკვე ხელმისაწვდომია, როდესაც არ ვამბობ ძველგანცხადებებზე, რომელიც მერკელმა გააკეთა და შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ოლაფ შოლცი, გერმანიის კანცლერი, წამყვანი ქვეყნის, ეს ხო არ არის დაუშვათ რომელიღაცა 3 მილიონიანი ქვეყნის, რომელსაც დაუშვათ შეიძლება ნომინალურად ქონდეს ნატოს წევრობა. ჩავიდა მოსკოვში, კრემლში პუტინთან ერთად პრესკონფერენციაზე, ღია საჯაროდ განაცხადა, რომ არ განხილება საერთოდ უკრაინის წევრობა. ნუ საქართველო ინდონეზია არ განხილება, რომ აი იმ არ განხილული ქვეყნების ჩავენათოშიც კი არისო. ეხლა აი ამას რა როგორ გავაკეთოთ? მაინც ჩვენ ამის შემდეგ გააკეთა მე მეორე დღეს განცხადება იქ პრეზიდენტის ატაშემ ვიღაცამ ბრიუსელიდან, რომ კარი ღია. აი გეკითხებით ახლა მე თქვენ ნატოში გაწევრიანების მომხრე პოლიტიკოსებს და მეც იდეაში კი არა ვარ ამ წინამდებ. მე ჩემი ძირითადი არგუმენტი არის რომ ეს დროსა და სივრცეში საქართველოსთვის აბსოლუტურად არარეალისტური საკითხია. აი შენ გინდოდა გეთი და შენ გაიცი პირველად პასუხი. როგორც ბატონო კახა თქვენ აი შოლცზე რომ თქვით იქ მეორე დღესვე მინისტრ კაბინეტმა გააკეთა კომენტარი რომ ეს არ უფიქრია შოლცო. სულ სხვა რაღაცა ქონდა მხედველობაში. ოღონდ არ დაუკონკრეტებია რა ქონდა. ბანუმავა იმ ანეკდოტის არ იყოს, ხო იცით, ცნობილი რო არის და რა ვიცი, ბატონო მოსამართლეო, შორიდან მეცესე მეგონა და ახლოდან რომ მივედიო, აღარ დავამთავრებ ახლა, ყველა მიცის ეგ ანეკდოტი და შოლც მოусმინეთ თვითონ, რა თქვა, ითარგმნა, მე მგონი არა თარგმანში შეცდომა არ იყო და გასაგებია ახლა რომ მე დიპლომატიური გამოძრობები ხდება ხოლმე პრესსამსახურის თუ სხვადასხვა ჩინოვნიკების მიერ, მაგრამ ეს რომ ჯერდი შოლცი არ არის ვიღაცა, მაგრამ მარტო შოლცის განცხადებაც რო იყოს, კაი კიდე ვითხოვდით რომ თარგმანს დავაბრალებდით. ეს განცხადება მისმა წინა კანცლერმაც გააკეთა და სხვა მაღალჩინოსნებიც იგივე საკეთებენ. და ვიცით ეს, რომ სასამართლო რეფორმის ბრალი არ არის საქართველოს ნატოში გაწევრიანება თუ ჭიანურდება, ეს არის იმის ბრალი, რომ ნატოს წამყვან ქვეყნებს არ უნდათ საქართველოს ნატოში მიღება. ამ ფონზე როგორ ფიქრობ, აი გედი შენ გინდოდა და აჰა გაიწე პირველად შეკითხვა, მაგრამ მე დაარჩენებთანაც გადავალ იგივე შეკითხვით. რამდენად სერიოზულია, რამდენად სწორია რო ესე იგი ჩვენ ვთქვათ რომ აი მაინც ეს არის ჩვენი მთავარი საგარეო პოლიტიკური ამოცანა და ამაზე დავდებთ სონ. აჰა, ჩვენი საგარეო ამოცანა ჩვენ საშინაო პრობლემებთანა დაკავშირებული ზოგადად რა. ის ამოცანა გაქვს რა ამოცანასაც შენი საშინაო რეალობა გიქმნის. 90-იან წლებში დასაწყისში ჩვენი ამოცანა იყო რომ საერთოდ საქართველოს დამოუკიდებლობა როგორც ასეთი ვინმეს გაეგო ჩვენ გვინდა ვიყოთ დამოუკიდებლები და კონდეს დამოუკიდებელი სახელმწიფო. დღეს ჩვენი ამოცანა არის ევროპასთან და ცივილიზებულ სამყაროსთან დაახლოება. ცივილიზებულს ვამბობ, იმიტომ რომ ამ სამყაროს ალტერნატივა არის დიქტატურა, ადამიანის უფლებების ტოტალური დარღვევა, ერთი სიტყვით ის რაც არის რუსეთის პოლიტიკურ სივრცეში. მე მიმაჩნია რომ ჩვენ ნატოში შევალთ თუ არ შევალთ, ამაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ჩვენ საქართველოს ვაშინებთ როგორც დემოკრატიულ სახელმწიფოს თუ არა. მე ხა ამ ვითარებაში შედავ ერთმა. ხო, ვერც ამგასთან და ვერც ამზორისთან პოლემიკაში ვერ შევალთ, იმიტომ ფაქტობრივად საერთო განწყობა გვაქვს, მე მგონი იმასთან დაკავშირებით, რომ თავარი რაც ჩვენ უნდა გავუკეთებინა აი ამ კონფლიქტთან მიმართებაში ეს იყო ჩვენი
პრობლემების აქტუალიზაცია, თორე ტერიტორიულ მთლიანობის გზაზე ძირითადად ჩვენი საგარეო ამოცანა არის არაღიარების პოლიტიკა. ამ ეტაპზე ჩვენ სხვა ვერაფერს ვერ ვიზამთ, ახლა რუსეთს აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები, ჩვენი მთავარი ამოცანა არის არავინ არაღიაროს ეს ოკუპირებული ტერიტორიები და ამაში ჩვენი დასავლელი პარტნიორები გვეხმარებიან, ახლა მაგრამ მიშას და ბიძინას გაკეთებული არის რომ სოფლიოში არავინ არაღიარებს აფხაზეთს როგორ დამოუკიდებელ სახელმწიფოს ეს ხოვიცით ახლა და რო სერბები რამდენჯერმე ახსენე ეს თემა აბსოლუტურად გეთახმები და აი რაზეც თახმებით უბრალოდ თუმცა გეთახმები უნდა იყოს ეს თემა ხა რატო ვაკეთებ მე სხვა სადარდებელი მაქვს მე დღეს მაქვს ეს არის ფიქრობ რომ ეგ არის საქართველოსა და დასავლეთის თანამშრომლობის თუ ერთადერთი არა აი ეს შესახები კონკრეტული შეგვიძლია რა ეს წარმატებული მაგალითია მის გამოც მე ვიქნები ყოველთვის პროდასალუტი რა აი ეს შემთხვევაში საკმარისია რაც არ უნდა მოხდეს რაც არ უნდა მომეწონოს იქ რომ ვიღაცა ბიძინა ივანიშვილი ან მიშა სააკაშვილი ადამიანის უფლებების არღვევს და დასავლეთში მაინც მის მიმართ კეთილგანწყობილებას გამოხატავს ეს ფაქტორი ჩემთვის მაინც პროდასალურობის წინაპირობაა იმიტომ რომ თავარ ჩემ სტრატეგიულ საკითხში მე მაქვს სრული ფარდაჭერა მისგან მე სერბო დეპუტატებთან როცა მქონია საუბარი მათ საგარეო პრობლემებთან მიმართებაში და კოსოვოსთან მიმართებაში ისინი ძალიან განიცდიან ამ რეალობას რა მათ ვერ შეძლეს არაღიარების პოლიტიკაში ყოფილიყვნენ წარმატებულები საქართველო მე შეძლო ესე იგი რაღაცა შეხება მაინც მოხდა ისეთი რამაც ეს განაპირობა მეორე პრობლემის წინაშე დავდგეთ ჩვენ ყავს ხელისუფლება რომელიც რა კონფლიქტიც არ უნდა იყოს რომელიც პოზიტიური ცრო იყოს რუსეთის ჩამოცვის წინაპირობებს რო გაჩნდეს ჩვენ ყავს ხელისუფლება რომელიც ვერ გამოიყენებს ამ მომენტს რა ესე იგი საქართველოს შეიძლება სასურველი მომენტი დადგეს რომელიც ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით და რუსეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით წინ გადასატმელი ნაბიჯი იყოს მაგრამ ყავს ხელისუფლება რომელიც აი ასაც აზორი საუბრობდა ეს ხელისუფლება აი არანაირი ინიციატივას არ გამოიჩენს მამუკამას თქვა ეს მომენტი რა ვიღაცის კარნახით მაცხოვრებელი ადამიანები ხო არ უპასუხა ბიძინა ივანიშვილმა ვიღაცის ტელეფონს ერთი დღე ორი დღე და ხელისუფლება საერთოდ დაწუკდებას ვერ მიიღებს ძალიან ცუდ რეალობაში ვართ. ამიტომ ჩვენ სწორად უნდა გაგვიაზრებინა ეს მომენტი. მე მაინც მგონია რომ აი ამ კონფლიქტის პარალელურად რუსთაველის გამზირზე უნდა აფრიალებულიყო უკრაინის ორფეროვანი დროშები უნდა გამართულიყო ძალიან ფართო მასშტაბიანი მიტინგი და იქ უნდა გამოჩენილიყო ერთობა და ოპოზიციაც მე აზორის ვეთანხმები მაგაში. იქ ცალცალკე კი არა ჩასულიყო ვიღაცები კერძო პირებად. არამედ საერთო კონგრესი უნდა გაკეთებულიყო უკრაინის მხარდაჭერი და პოლიტიკურ სპექტს ოფიციალურად უნდა გაეგზავნა. არ იღებს შენი პარლამენტი ისეთ რეზოლუციას, რომელიც საქართველოს ეკადრება, მაშინ ოპოზიციურმა სპექტმა დაანახოს ეს დიდი მიტინგი რუსთაველზე, იმ მიტინგზე მიღებული რეზოლუცია ათმინა პარლამენტი. ხალხთან ერთად ვიღებ რეზოლუციას და იქ უკვე ოფიციალური წარმომადგენლობა ოპოზიციური სპექტრის იქნებოდა იმის მანიშნებელი თუ ვის უნდა გადაუხადოს უკრაინის მთავრობა მერე მადლობა ქართული პოზიციის გამო ქართველ ხალხს ეს მადლობა ეკუთვნოდა რა მე მიმაჩნია რომ ეკუთვნის იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვიბრძოდით უკრაინელები ჩვენთან ერთად იბრძოდნენ ქართველები უკრაინაში იბრძოდნენ იარაღითელში სიზღურიდან იმისათვის რომ ტერიტორიული მთლიანობა შეენარჩუნებ და ჩვენ ერთ უღელში ვართ რა უკრაინა და საქართველო ერთ უღელშია ტერიტორიული მთლიანობას ან ორივე ვინარჩუნებთ ან ვერც ერთი ვინარჩუნებს ჩვენ უკრაინაზე ახლობელი დღეს არავინ არ აკვავს რა ისტორიულად მოხდა ასე როგორც მე-19 საუკუნის 32 წელს სიტყვაზე პოლონეთი იყო შენი ყველაზე ახლობელი იმიტომ რომ ერთ ემოციურ და ერთ ისტორიულ რაღაცა ტალღაზე მოხდე დღეს უკრაინაა შენი ყველაზე ახლობელი უკრაინასთან ერთად უნდა მოხდე საქართველოს ძალიან ბევრი პრობლემის გადაწყვეტა და მე წინამოწვევის პარლამენტში ერთი კონკრეტული ადამიანი იყო გიორგი მოსიძე რომელსაც უკრაინა ინტერესებდა მეტი არავის არ აინტერესებდა აი მართლა გაგიკვირდება ადამიანს, მაგრამ არანაირი კონტაქტები არ აქვს უკრაინასთან, არც დეპუტატთან, არც უკრაინის რადასთან. არაფერს არ აკეთებს ხელისუფლება იმისთვის, რომ უკრაინა და საქართველო იყოს მეგობარი სახელმწიფოები და ის რეზოლუციაც იყო მოვალეობის მოხდის მიზნი და სადაც ჩვენი ხელისუფლება ღალატობს და ქართულ ხალხს და საქართველოს ისტორიის წინაშე სადაც ღალატობს ეს ხელისუფლება, იქ ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ ჩემი აზრით ინიციატივა. ეს იგივეა, რომ ზვიად გამსახურდეს კომუნისტური ხელისუფლებისთვის მოეთხოვა მის, რა ქვია, სახალხო ფრონტს უკრაინაში მხარი დაუჭირეო რა.
აი მე მგონია ეს ანალოგია სწორი და ჩვენ მოდი ის გავაკეთოთ რაც ამ ვითარებაში საქართველოს პერსპექტივაში პოლიტიკური პერსპექტივის თვალსაზრისით ექნება სარგებელი და ოცნება წავა ამ ქვეყნიდან რა იმიტომ უნდა წავიდეს იმიტომ სხვა გამოსავალი არ არის მაგენ რა წავიდნენ რა ეს არის პოლიტიკური ძალა რომელიც ემსახურება ერთი კონკრეტული ბიზნესმენის კერძო ინტერეს და იმის იქით ვერაფერს ვერ ხედავს ამიტომ მე მჯერა გახარო რომ გადავიდეთ მაგის საკითხი გადაცემის მეორე ნაწილში მაქვს შემონახული მანამდე არ მინდა შეიძლება სხვებსაც რეპლიკები აქვს ნატოსთან დაკავშირებით გეტყვი ჩემთვის ნატო თვითმიზანი არ არის ჩემთვის თვითმიზანი არის დემოკრატიული სამართლებრივი სახელმწიფო საქართველოში და იმის იქით საგარეო პოლიტიკა როგორ იქნება ამას განსაზღვროს ის კონკრეტული დღესასრიგი რა დღესასრიგი იქნება იმ კონკრეტულ მომენტში ანუ ზო აი კომენტარი არის სოციალურ ქსელში ფულსო სიზმარი კი არა დათვლა უნდა დათვლა უყარს ბოდიში მაგ ფრაზა მეც გამახსენდა მარა ნუ დათვლა მე სიზმარი უნდა ეთქობა იმ კაცს წარა დათვლა არა გამოთქმა ორივე არის მაგაი არა მე გეთახები ფულს სიზმარი არის გამოთქმა ფულს არის ვე ესეთი ბიზნეს უყარს სიზმარი ბიზნეს ბიზნეს შეიძლება კაპიტალს უთქო კაპიტალს სიზმარი თავისთავად ქვეყნის მე ორივე გამიგე ძალიან ხშირად იყო ის ეს ბიზნეს ნაპარავ ფულსო სიწყმერეს ჭირდება ეს ყველა კარგად ვიცით ახლა რა ბიზნეს 90-იანებში ვინც ფული შევა მაშინ და ვინც ოლიგარქი პლასტერის წარმომადგენელი ყველა ცდილობს ბიზნეს თურიდან გადაცემის ქუჩში გაუშვათ ეს რომ ყველაფერს გეთახმებით რასაც ბიზნესზე ვლაპარაკობთ უბრალოდ უფრო იმით ვცდილობ გადაცემა იმ თემებს დაუთმო რაზეც რაღაცა პოლემიკა მიდის ოფიციალური ტელევიზიების მიღმა თორე ბიზნესზე ვინმეს რო არ ეგონოს ეხლა რომ გადაცემაში ვინმე რამეზე რა რა თქმა უნდა ფულით არის მიბმული პუტინზე და გედი მახსენა გაკვრით მე მგონი მიბმული რო თუ მამოკამ თქვა ამასო ნამდვილად პრო პუტინური ჯობია ეგებ რაღაცაზე მოელაპარაკოს მაინც აი მაგალითად მე ერთ-ერთ ინტერვიუში ვთქვი კაცო თავისთავად რუსეთთან რო კარგი ურთიერთობები აქვს ამაში რა ვთქვი თუ კიდე დამძახეთ ამაში კი არ ხედავ მე ცუ სამხელისფლების მიმართ ცუც იმაში ხედავ რომ ამ კარგ ურთიერთობებს იყენებს თავისი პირადი კაპიტალისტვის თორე აგერ აზერბაიჯანის პრეზიდენტმა გამოიყენა იმისთვის რომ ნახევარი ყარაბაღი დაიბრუნა უკვე რომ ხედავდი რომ ამ ურთიერთობების შედეგად რაღაცას გალში აგوارებენ კაი ცხინვალში ვერა ახალ გურში აგوارებენ ამ სიმამდეგი არ ვიქნები. რამე ურთიერთობა აქვს სამთავრობას სამთავრობო დონეზე, სახელმწიფო დონეზე. პირადი კარასინი მწვანილებზე ლაპარაკობენ ურთიერთობა რუსებთან არ გვაქვს, ხო? არანაირი კი არის რაღაცა კავშირები, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უკულუარებია და კი არ მათ მე ერთ რაღაცას ვიცი, აი აზორს ვეთანხმები მაშინ რომ ოპოზიცია უნდა ყოფილიყო ერთიანი და გედისაც ვეთანხმები ამაში. იდეალში რა იქნებოდა ეცეთ ხალხო კარგი ხელისუფლება და ოპოზიცია ყოფილიყო მთლიანად პოლიტიკური სპექტრი ყოფილიყო ერთიან ეს იქნებოდა იდეალში როდესაც ოპოზიციასაც და ხელისუფლებასაც საგარეო შეხედულებს საგარეო კურსში და ვექტორში არ აქვს განსხვავება ეს არის იდეალი მაგრამ ჩვენ ხედავთ რეალისტური იდეალია მაგრამ იმიტომ რომ ეს გამორიცხავს იმას რაც გედი თქვა თუ ვამბობთ და მე პრინციპში დიდწილად ვიზიარებ იმას რომ ეს ხელისუფლება იმდენად ცუდია უკვე კრიმინალის მიჯნაზე არის რომ მასთან კონსტრუქციული ურთიერთობები შეუძლებელია მაშინ ახლა უკრაინის რეზოლუცია გამონაკლისს ხო იქნება რა უკრაინის რეზოლუციაზე მოდი კაი ბიჭები ვიყოთ და დაარჩენი 364 დღე ერთმანეთს თავში ურთად არჩენები გაუყალბოთ ვიზალადოთ დაგაპატიმრო პარლამენტიდან დაგაგდო მე მესმის ინგლისი რო ვიყოთ კი რასაც შეიძლება სწორია მაგრამ უკვე ხო არ მიგეჩნია რომ ეგ ასე ვთქვათ როგორ არის ქართულად ტოჩკა ნივაზურად ანუ წერტილი საიდანაც მობრუნება არ შეიძლება უკვე გავლილია სამწუხაროდ ქართულ ოცნებასთან ურთიერთობებში არა აბსოლუტურად გეთახმები ხო მე იდეალში ვთქვი არ მითქვა ის ბრიტანულ იდეალში მე გეთახმები ბრატანო ჩვენ მივახციოთ ამას თუ შანს მოგცემს ოცნება მასეთ სიტუაციაში მე მგონი უნდა მასეთი შანსი გამოიტყენო რა ადამიანმა იმიტომ რომ მე პერტონიტანობის კომისიაში როცა ვიყავი აი სულ მქონდა სერგის თამაქთემებს კაპანძესთან საუბარო გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ ერთობლივად რა მითხარი რა გინდათ კიდე დავაზუსტოთ რა იმიტომაც არ ხარ იმ ოცნებაში გედი პიროვნული ოცნებაა მაგრამ თუ აი თუ ოცნება რა ვიცი კახაკუჭავა იმიტომ გავუშვეს მე მგონი რაღაცა გენერალურ ხალხს გადაცდა ისეც ხო მაგრამ თუ ოცნება არ ვიცი რაღაცა დონეზე იტყოდა რომ მოდი უკრაინისა სოლიდარობის აქცია ერთად ჩავატაროთ ხო და იმ მიტინგზე უკრაინულ დროშის ქვემო დადგებოდა ოპოზიციონერი და ბიძინა ივანიშვილი ახლა უნდა მაგ მომენტებში უნდა დაივიწყო რა თქმა უნდა წინააღმდეგობა მე მაგას ვდარდო ზუსტად და მაგია მამუკა ჩვენი სადარდებელი წეს რომ იქითა ძალა არა მარტო ადამიანურად იჭრება ადამიანურ ურთიერთობებში და კობახიძე ზოგადად
როგორც კაცად არ ვარგა და პოლიტიკოსად როგორ ვარგებ, ხო აი ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ რომ ვიძინა ივანიშვილმა იმის გამო და ეხლა მე ეს მომწონს არ მომწონს მიხდება ამაზე საუბარი რომ იმის გამო რომ მას ღმერთი აქ ფული ესმის არც ქრისტეს არ წამს და არც მუჰამედის ფულის წამს კაცი და რელიგია შექმნა რომლის თავარი კერპი არის ფული ეხლა იმასთან ერთად წესები და მორალური ლიდერშიპი ვეღარ გაძლებს ხო და დაწერე ბატონო გედი მაგრამ პრობლემა კიდე ისიც რაშია ჩვენი პრობლემა აი რა თქვენი ჩემი აი ვინც ახლა აქ ვართ ხო რომ მეორე მხარეც ესეთივე რადიკალურია და მეორე მხარეც ესეთ ამასთან აი მე უნდა მეთქვა და ამასთან ჩვენ ვიჭყლიდებით ზომიერი ადამიანები რომელსაც მართლა უნდა რაღაცა წინსვლა და ნორმალური საქმის შექმნა ხო დეპოლიტიზირება სამართალდამცავი დამცავი სტრუქტურების რაღაც ახალი სასამართლო ნორმა აი ეს უნდა იყოს ჩვენი მიზანი ხო და ვერ ვახერხებთ ამას იმიტომ რომ ორი ეს მხარე გვამყოფებს რაღაც უროსა და მე ამჯერა რომ ნაციონალურ მოძრაობას უნდა ძალოვანი სტრუქტურების დეპოლიტიზაცია აი მომწარმოებია მაგის ხო აი როგორ უნდა დავიჯეროთ მოდი რომ მივცეთ ახლა ამ დისკუსიას ასე ვთქვათ გადავედით უკვე შიდა პოლიტიკაზე რომ მივცეთ ასე ვთქვათ მიმართულება გახსოვთ ალბათ სკოლაში მათემატიკას რო გავდიოდით აქსიომა და თეორია ანუ აქსიომას არ ამტკიცებდნენ და ნუ თეორემებს ჭირდებოდა დასაბუთება გასწავლოთ მივიღოთ აქსიომად ახლა რაზეც არავინ არ დავოს მე მგონი ამ გადაცემაში კი არა მთელ ქვეყანაში რომ ეს ხელისუფლება არის ანტისახელმწიფოებრივი და ამის დასაბუთება ახლა რომ რატომ არის ანტისახელმწიფოებრივი და რას უშავებს ამ ქვეყანას ამაზე დროს ნუ დავხარჯოთ ამაზე 9 წელი უკვე კაკაფონია მიდის ყველა მედიაში მე ვფიქრობ აი ჩემ აზრს ვიტყვი სულ ნახევარ წუთში ცენტრალური საკითხი ის კი არ არის ოცნებაც უგიათ უკარგია გასაგებია ცენტრალური საკითხი არის ის რომ არ არის ჩვენს საზოგადოებაში მათ შორის ოპოზიციაში რაიმე ოდნავ მაინც შერაცხადი სტრატეგია როგორ უნდა მოხდეს ამ ხელისუფლების მოშორება პირიქით მე მგონია რომ ინსტინქტების გარეშე და დონეზე რასაც აკეთებს ოპოზიციის სხვადასხვა ჯგუფი მათ შორის ჩვენ შევდივართ უფრო ვაძლიერებთ გონია ამ ხელისუფლებას დღეს ერთ-ერთ გაზეთს მივეცი ინტერვიუ და გავიმეორე ფრაზას და მე აი ამ თემას ზე ვისაუბროთ როგორ შეიძლება რა შეიძლება იყოს რეალისტური სტრატეგია რომ ორჯერ იყო ამ ქვეყანაში როცა თავისთავად ხელისუფლება შეექმნა კრიზისი ერთხელ ეს იყო სარალიძის კვლევების საქმეზე როდესაც გამოვიდა თბილისში ათასობით ადამიანი მართლაც მასობრივად და პრემიერის თავში ბოთლი ესროლეს და გაჩვილი არ იყო მაგისი დამცველი და მეორე შემთხვევა იყო გავრილოვის საქმეზე როდესაც ჩვენ გვახსოვს გაფიტრებული ასე ვთქვათ ხელისუფლების პირველი ფორმალური და არც ერთი ეს კრიზისი არ შეუქმნა ოპოზიციას და პირიქით ოპოზიცია დაეხმარა ხელისუფლებას ორივე ამ კრიზისის განმუხტვაში. მე აი ვიტყოდი ასეთ ფრაზას ამის გამო, რა ვიცი, ვისაც რა უნდა ითქვას, ახლა საერთოდ არ მაინტერესებს. მე მგონია, რომ დღეს ხელისუფლების მთავარი მოკავშირე არის ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ საზოგადოება ახლა ხალხი მასა ამორჩეული, როგორც გინდა დაუძახოთ ელექტორატი, ვინც გადაწყვეტილებას იღებს, ძალიან სხვილი შტრიხებით აზროვნებს, არ აზროვნებს და არ ჩაიხედავს იმ დეტალებში, რაზეც ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ გინდა უკრაინის პოლიტიკასთან დაკავშირებით. ხედავს ორ ან მაქსიმუმ სამ ალტერნატივას და აი ამ ორ სამში რომელი ჯობია. სანამ ქვეყანაში არ იქნება ძალიან გამოკვეთილი ალტერნატივა, რომელიც ძალიან აშკარად ჯობია არსებულ ხელისუფლებას, ჩვენ გვაქვს ამისი გამოცდილება ხო საქართველოში რაც ხელისუფლებები იცვლებოდა, მე მგონია რომ აი ძალიან ასე ვთქვათ წყლის ნახვა არის კონდეს იმისი იმედი რომ ხალხი ან არჩევნებზე მოიკლავს თავს ან საპროტესტო აქციებზე. ამაში ვხედავ მე ძირითად პრობლემას რომ სანამ არის ნაციონალური მოძრაობა ის შედარებას მოუყვანდა დავამთავრებ რომ დრო არ მივიტვისო თქვენი ჩვენ გვახსოვს პერიოდი როდესაც შევარდაძის რეიტინგი თითქმის სულ ნოლი იყო რა მე არ მახსოვს მაგის რეიტინგი როდის იყო მაღალი მაგრამ სანამ მისი ოპოზიცია იყო აღორძინება არც ქუჩაში გამოდიოდა ხალხი არც არჩევნებზე დადიოდა და იღებდა ის შევარდაძე რა თქმა უნდა გაყალბების დოზაც იყო მაგრამ შეიძლება არც იმდენი ძალიან მაღალ პროცენტებს როდესაც გამოჩნდა ოპოზიცია სხვა შემადგენლობით, რომელმაც ღიად ყველაფერს თავისი სახელი დაარქვა 2002-2003 წლებში, ნახეთ რომ ის ხელისუფლება აი ძალიან მალე და ძალიან ადვილად წავიდა. აი მგონია რომ ეხლაც არის ეს ვითარება, იმიტომ რომ რაც არ უნდა ცუდი იყოს ეს ხელისუფლება, მე ესე მგონია რომ ბოლო 2-3 არჩევნების შედეგები გვაჩვენებს ამას. საშუალო სტატისტიკური ქართველი ამბობს, ისევ ეს უმაქნესები მირჩევიან იმ ჯალათებს. აი ეს ალტერნატივა არის და სანამ არ შეიცვლება ჯალათი მე მგონი ეგ არის პირველი ნაბიჯი
მაგრამ დაზრი არა აქ ამ უმაკნის ხელისუფლებასთან ბრძოლას და მგონია ასევე აი მართლა ბოლო ფრაზას ვამბობ აქედან გამომდინარე აბსოლუტურად კონტრპროდუქტიული არის საუბარი საერთო ოპოზიციურ ერთობაზე პირიქით ამან დააზარალა მგონია უფრო ოპოზიცია ვიდრე აი მე მოიგო ეხა აი ამ დამზაფრველი გამოსვლის შემდგომ ვისაც გინდათ აი ან ოპონირება გამიწიეთ ან დამეთანხმეთ აა მე კეთილი ანზორი იყო დიდხანს ჩუმად და რა ვიცი ანზორ ხო არ გააგრძელებდით ემას ანზორ ხმა არ აქვს ჩართული მიკროფონი უნდა ჩართო აა ბოდიშვილი ვარ ახლა აა პირველ რიგში დავიწყებ იმით რაზეც დაგეთანხმები მოდი და მე გადავალ იმაზე რაც ვფიქრობ რომ მაინც ხანერად უნდა იყოს რა თქმა უნდა ეს ოპოზიციის პრალია და მე მაინც არასოდეს არ ვსაუბრობ მესამე პირშოთა ოპოზიციაზე ვსაუბრობ ყველას ჩვენ ჩვენი წილი დანაშაული მიგვიწვის მოდი ასე ვთქვა ოღონდ რა თქმა უნდა არ არის თანაზომადი ხა თქვენი ჩემი ზოგიერთ ჩვენი კოლეგის ასე ვთქვა დანაშაული იმაში რომ ხალხი ალტერნატივას ვერ ხედავს და ასე ვთქვა იმ კოლეგებისა რომლებიც უფრო ავანს სცენაზე არიან მეტად ეხლა თუნდაც აი ამ ბოლო დღების პროცესებში როდის მიაღწია ოპოზიციამ ერთადერთ წარმატებას მე ყოველთვის ამას ვუძღვნას და რატომ არ გეთანხმები ხა რომ მაქსიმალური ერთობა უნდა იყოს თუმცა მე მესმის შენ რასაც გულისხმობ ხა თუ ეს იქნება ერთობა ერთობისთვის მხოლოდ იმიტომ რომ ვიცით რა არის აი შემოვხედეთ მეგობრებო ჩვენ ერთად ვხედავთ უყველა და ასე თქვა სურათი გადავიღოთ და კადრისთვის იყოს ეს ერთობა და ამას ხალხი ხედავდეს და მე ყველა რომ გავა იმ ოთახიდან ყველა ცალცალკე ერთმანეთს ზურგს უკან ასე თქვა ზურგს ძირს უთხრიდეს როგორც იტყვია ხოლმე ხო არა ასეთი ერთობა ნამდვილად არავის არაფერში აჭირდება და შეიძლება ასეთი ერთობის ასე თქვა კულისებში რა ხდება არ შეჩანდეს და საზოგადოებამ არ იწოდეს მაგრამ ამას ატყობს ხალხი ამას გზნობს მოსახლეობა ის ერთობა რომელიც შემოთავაზებულია და რომელიც დეკლარირებულია და რომელსაც ისინი კადრში ხედავენ, რამდენად რეალურია ეს ყოველთვის იგრძნობა. თუ დასაწყისში არა, შემდეგ მაინც. ამას ხალხი ყოველთვის ამჩნევს. და ამიტომაც იყო რომ გარკვეულ ეტაპზე ერთობამ რაღაც მოიტანა, რაც იყო 8 მარტის შეთანხმება, თუმცა არასრულყოფილად და არა ბოლომდე, მოდი ეს წვაღიაროთ. და გარკვეულ წინათ მეტნაკლებად ერთიან ოპოზიციას მე ვფიქრობ, ახლა უბრალოდ ერთ გარემომას მინდა გავუსვა ხაზი ისე რო არ გამომგვიდეს რომ ყოველთვის ყველაფერი წავაგეთ მე ვფიქრობ რომ გარკვეულ წილად ოპოზიციამ მაინც გადაწონა ქართულ ოცნებას ბოლომდე ერთიანი რო ყოფილიყო 2020 წელს მაგრამ აქ შემოვიდა ისეთი მოთამაშე როგორცაც ჩვენ ვერანი ვერ გავითვალისწინებთ ეს არის კორონავირუსი 2020 წლის არჩევნების პერიოდი მინდა გავიხსენო 2020 ძალიან არ მინდა თან გამიგზელდეს მაგრამ შეგახსენებ ახლა რომ 2020 წლის 8 მარტის შეთანხმება შედგა და 2020 წლის 22 მარტს გამოცხადდა სრული ტოტალური ლოკდაუნი საქართველოში და ფაქტურად არავის არ ჩაგვიტარებია საერთო კამპანია და ყველანაირი ბერკეტები ხელისუფლებას რაც ხელში ქონდა დაუხუთმაგდა ეს ბერკეტები ფაქტურად წინასაარჩევნო კამპანია ჩავატარეთ წინა საომარ ვითარებაში, საომარ ვითარებაში როგორც არის ხოლმე. თან პირველი ტალღა იყო კორონავირუსის არ დაგვავის წეს რა. არავინ არ იცოდა ეს რა იყო, გახარია იყო სუპერსტარი, ვერ გავიგე რატო იყო, მაგრამ მაინც სოფლიოში ნომერი პირველი პრემიერი, საუკეთესო მენეჯერი, ხალხის სიმღერებს უძუნის გახარიას, რა დროს ოპოზიცია. მოკლედ ამ პირობებს შეხვდით ჩვენ 2020 წელს არჩევნებს. თორემ იმ მომენტში, როდესაც ოპოზიცია თუ ერთიანი არა, მოკლედ ყველაზე ნაკლებად თა დაპირისპირებული შიგნით იმ მომენტში იყო და მე ვფიქრობ, რომ ვერ მოახერხებდა ქართულ ოცნება 20-ში საჩვენებს ეგრეთ ჩატარებას ეგეთი ოპოზიციის პირობებში. სხვა საკითხი არის, როგორი იყო ოპოზიცია 20 წლის არჩევნების შემდეგ და როგორი იყო ზოგი გარბოდა პარლამენტში, ზოგი ადრე ზოგი უფრო გვიან, ზოგი მერე გამორბოდა, ზოგი მერე შერბოდა. დაიწყო შიდა ოპოზიციური დაპირისპირებები, დაიწყო ერთმანეთის ასე ვთქვათ ლაზღვაგინება ძალიან სწრაფად და ეხლა ოპოზიციური ერთობის არანაირი ნიშანწყალიც კი არ ჩანს. და როდესაც ჩვენ ვამბობთ იმაზე, რომ მოსახლეობის უდიდეს ნაწილს ეშინას ნაციონალური მოძრაობის ერთპიროვნულად ხელისუფლებაში მოსვლის აბსოლუტურად სამართლიანად, იმიტომ ყველას კარგად ახსოვს, მაშინ თუნდაც სამართალ დაცვის ორგანოები როგორი ქცეოდან ახლა მე და შენ და გვახსოვს კახა საკუთარ თავზე გვაქვს გამოცდილი ძალიან ძიმე ფორმით და ეს რომ ვისაც ახსოვს და ახსოვს და საქართველოს ბუნებრივი ეშინიათ ნაციონალურობის
ხელისუფლებაში ერთგულად მოსვლა, მაგრამ ის იმისათვის რომ ხალხმა დაინახოს რომ ნაციონალური მოძრაობა ვერ მოვა ხელისუფლებაში ერთგულად, თუ კი შეიძლება ხელისუფლება. მაშინ უნდა იყოს ისეთი ოპოზიციური მონოლითური ერთობა რომელიც იქნება თანაზომადი ნაციონალური მოძრაობისა, რომელიც დააბალანსებს ნაციონალურ მოძრაობას. რომელსაც უნდა იმქონდეს იმის პერსპექტივა, რომ იმის ნახევარი ხმა მაინც აიღოს, რასაც ნაციონალურობა აიღებს. ნაციონალური მოძრაობის მიღმა გულისხმობ, ხო შენამერთობას? რა თქმა უნდა, ბა თუ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად იქნება, აიღებს იმდეს, რომელსაც იღებს ნაციონალური მოძრაობა და დამთავრდება ისე ყველაფერი ისე როგორც არის. ანუ უნდა იყოს ძლიერი, მაგრამ აი ამერთობის კონტურები რატომ არ იკვეთება? არავის არ უნდა ამბიციების დათმობა, ყველას გონია რომ თავისი პარტია, ყველას არა რა თქმა უნდა, ნაცლს მოთამაშეს გონია თუ თავისი პარტია, სხვის პარტიას ჯობია, მერე ფიქრობენ რომ ეს გაუთავებელი სინდრომი რაც ქართულ პოლიტიკას ახასიათებს, მე მგონი აი ჯერ კიდევ ჩვენი წინათაობის პოლიტიკოსებიც კი აბაში დაგვეთახმებიან რომ მოუკლავი დათვის ტყავის მანიაკალური გადანაწილების ესე იგი სინდრომი რა, ანუ მოუკლავი დათვის კი არა, სანადიროდ არ წასულა ჯერ ასე ვთქვათ ამ ჰიპოთეტურ დათვზე პოლიტიკური სპექტრი უკვე ტყავის გადანაწილებაზე საუბარი, ან ფიქრი როგორც მინიმუმ. მე ბისმიერ შემთხვევაში მე ბოდიში გიხდით რომ ასე გამიგრძელდა, უბრალოდ ყოველთვის მეტი კონსოლიდაციის, მეტი ასე ვთქვათ ერთობის მომხრევა როგორც მინიმუმ ის მაინც უნდა მოვახერხოთ რომ ისეთი სიტუაცია დავაყენოთ როგორც ერთი პერიოდი იყო 20-ში, რომ არც ერთი პოლიტიკური პარტია და არც ერთი ოპოზიციონერი ერთმანეთს თავს არ ესხმოდა და ითვლებოდა სირცხვილად ერთმანეთზე თავდასხმა. ეს მაინც უნდა დავაყენოთ, თორემ ვერ დაინახავს ხალხი ვერასოდეს ნაცნობრობის დამაბალანსებელ ძალას და არასოდეს არ ექნება იმის განცდა, რომ ნაცნობრობა ერთპიროვნულად არ მოვა თუ ხელშეკრულება შეიცვალა და ვიტრიალებს აი ამ წრეზე. მამუკასთან გადავალ, ესე იგი ნეშით გამიგზავნა ძალიან, მაგრამ ნაცნობში როცა თქვა რომ პირდაპირ უნდა თქვა, რაც კი არის ძალიან ყმადაღებული, მაგრამ უნდა შეიქმნას გინდ მესამე და გინდ რაღაც X პოლიტიკური ცენტრი მოკლედ ნაციონალური მოძრაობის მიღმა და არ დაეთახმებია რომ უფრო შევავსებ და ამიტომ თქვა რომ ამის მთავარი პრობლემა რომ რატო არ იქნება ეს ახალი პოლიტიკური ცენტრი არის ის რომ ამბიციები. მე ფიქრობ ეხა რეალურად ყველა ვიცნობთ იმ პოლიტიკურ ბაზარს სადაც შეიძლება მესამე პოლიტიკური ცენტრი შეიქმნას, რის გარეშე შეიძლება შეიქმნას. იმდენად არ ამბიციები აზრ ჩემი აზრით. არამედ მე ვიტყოდი საკუთარი ძალების არწმუნა. იმიტომ რომ ფინანსური თუ მედია რესურსების არქონის გამო ჩემი აზრით აი ამ პოლიტიკურ სპექტში, ეგრეთ წოდებულ შუაშისტურ სპექტში არის ასეთი განსა და ბევრის გამსმენია ნაცების გარეშე ჩვენ მაინც ვერაფერს ვერ ვიცავთ. მამუკასთან გადავალ, რა ნაცლში გვეთახმება, რა ნაცლში არა. არა, ნაცების გარეშე ვერაფერს ვერ ვიცავ, იცით რა, მე მაქვს გამოცდილება ნაცებთან ერთად რაღაც გარკვეულ ჯგუფში თუ გაერთიანებაში ყოფნის და მინდა გითხრათ რომ აბსოლუტურად ილუზორულ მდგომარეობაში ვიყავ, აი აბსოლუტურად გულწრფელად გეუბნებით, დარწმუნებული ვიყავი, რომ დავიჯერე, რომ აიცი რა, თქვენ ოღონდ ერთად ჩვენთან ერთად იყავით და ჩვენ ყველაფრის საშუალებას მოგცეთ და მეგონა რომ ჩვენ გავაზავებთ მართლა. აი რაღაც გარკვეულ ნაწილში ნაციონალურ მოძრაობის აგრესიულ ტონს და რაღაცნაირად შევქმნით ერთიანობის შეგრძნებას, ხო? ანუ არ გამოვიდა, არანაირად არ გამოვიდა, ვერანაირად ვერ გამოვიდა. ეს ხალხი ვერ მოახერხებს ვერასდროს. ისევე როგორც ქართული ოცნება ვერასდროს ვერ მოახერხებს აი ხელისუფლების ხიბლიდან გამოსვლას. აი სამწუხაროდ ეს არის, ამიტომ ასრულად გეთახმებით იმაში, რომ უბრალოდ ვალდებულება უნდა იყოს ახლა ჩემი საზეთ პოლიტიკური ძალების, რომ გაერთიანდნენ მესამე თუ X ცენტრი რაც გნებათ ის დავარქვათ იმ ზომიერი პოლიტიკოსების გაერთიანებაში, რომლებსაც არ უნდათ რადიკალური რაღაცა მიდგომები, არ უნდათ ეს პოლარიზება, ჩხუბი, ქვევისროლა და ლანძღვა ერთმანეთს. ეს არის აი რო უყურებ ტელევიზორს, უბრალოდ გამორთვა მინდება ხოლმე, იმდენად ხისტი არა ესეთი კორექტული გამოთქმები და არა კოლეგიალური მიდგომაა ხოლმე ერთმანეთს მიმართ. ახლა რა დასამალია, რომ უბრალოდ სამარცხენოში სანახაობაა ჩვენი პოლიტიკური სპექტრის ეს ტოქ-შოუები, რა ქნა, მაპატიოს უყელა, მაგრამ ჩემი საზრით ეს ესეა. ხო და აუცილებელია ჩემს ეს რაღაცა ისეთი იმის შექმნა გაერთიანების, რომელიც იქნება
იქნება ერთის მხრივ ნაციონალურ მოძრაობის გარეშე, ქართული ოცნების გარეშე და რაღაცა იმაზე ისაუბრებს იმ ზომიერებაზე, იმ ევროპულ ზომიერებაზე მე ესე ვიტყოდი, რომელმაც ქვეყანა წინა წაიყვანოს, იმიტომ რომ ისეთ რო ჩვენ თუ ჩვენი გზა არის ევროპა, მაშინ აი ეს მოკრძალებული დამოკიდებულება ცხოვრების მიმართ, ეს რაღაც ზომიერი დამოკიდებულება ურთიერთ პატივისცემა ერთმანეთის მოსმენა, კაცო და იქნება შენი ოპონენტი რაღაცა ჭკვიანურ სამოსს დაფიგრდი რაღაცაზე, ხო? ასე მიუღებლობა რანაირად შეიძლება, ჩემთვის გაუგებარია დეფიცებით, აი ვერაფერ ვერ ვიგებ, როგორ შეიძლება ქვეყანა წინ წავიდეს, როდესაც ორი ოპონენტი ერთმანეთს არ დაუსმენს. იწყებენ ჩხუბს იმ წუთშივე, ხო? ამიტომ, ნუ რაღაცა გაერთიანება რა, ეხლა სიძლიერეზე ბატონო კახა, ბატონო ანზო, რა ვიცი, ეხლა წმენა, მარტო წმენა არა, ჩემი საზრით ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ფინანსურ რესურსს. ოღონდ ფინანსური რესურსი გამოსაგებია, რომ საიდან იქნება ეხლა მესამე პოლიტიკური რესურსი. საიდან იქნება და იცით რა, ბიზნესი უნდა დარწმუნდეს იმაში, რომ აქ მოდის რაღაცა ახალი ძალა, არა სახეებით მხოლოდ, არამედ შინაარსით და ეს ძალა მისცემს ბიზნესს სწორედ იმ სიმშვიდეს, რაზეც ბატონი ანზორია საუბრობს. ძალიან საინტერესო რაღაცას შეხი, ამიტომ ჩაგეკითხები. ეს ხომ ბატონი რას გულისხმობდა? ეს ხომ პროცესი შეიძლება მოხდეს. ძალიან რთულად წარმომიდგენია მე ხა ვიღაცამ შეძლოს ისეთი პოლიტიკური პროექტის დაწერა, რომ ქართულმა ბიზნესმა დააფინანსოს, მიუხედავად იმისა, რომ გეთახმები თუ კი რა მეჭirdება ქართულ ბიზნესს, ეს არის სწორედ მესამე პოლიტიკური ძალა, ზომიერი, რაციონალური, რომელიც კონფისკაციებით არ იქნება დაკავებული. მაგრამ ხო გესმის, რომ ბიზნესი იმოდროულად არის ძალიან კონსერვატიული, აი როგორც სტარტაპს ისე შეხედავს ნებისმიერ პოლიტიკურ პროექტს, რა შენ დაიწყე? ხო ნახოთ ეხლა თუ რაღაცა გამოვიდა და თქვათ, კახა ძალიან დიდი მოდიშნა მოგიხადო, კონსერვატიული კი არ არის ბიზნესი ამ შემთხვევაში, კატასტროფულად კონფორმისტული არის საქართველოს. უეწინება როგორც მომავალს კონსერვატიული ბიზნესმენების აბსოლუტური უმრავლესობა კონსერვატულები კი არ არიან. მოქალაქთა კავშირი არიან, მოქალაქთა კავშირი მოსწონთ, ნაციონალური მოძრაობა მოა, ნაციონალური მოძრაობა მოსწონთ და ქართული ოცნება მოა, ქართული ოცნება მოსწონთ. ეს არის ქართული ბიზნესი 91-დან კაცრავს ყველას. ეხლა ბიზნესი ჩვენ რო ვიყოთ და რაღაცა მსხვილი კომპანიის დირექტორები ვიყოთ, არ ამგონია ჩვენც რაღაცა დიდი ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, ხედრიოს რო დავიდავანებოთ, მე რე მაინც საგადასახადო ინსტრუმენტი ხო არსებობს? არა, ხო ხელისუფლებასთან დაგაკოტრებენ ერთ დღეში, ეხლა ესეც არსებობს. სანამ არისწავლიან იმას, რომ უნდა დააფინანსონ პოლიტიკური ორგანიზაციები, როგორც ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყნებში თავისი გემოვნების მიხედვით და არა იმის მიხედვით, უფრო ძლიერია. მანამდე ბალანსი არ იქნება და იცით როგორ არის, ხა ყველა ხელისუფლებისგან დივიდენდები უნდა თხოვნა და მერე წუწუნებენ რომ არ არიანო საკმარისად დემოკრატიულებიო. როგორც მაგრად დადგებიან, ისე მაგარი დემოკრატიულები იქნებიან რა. ბიზნესმაც აიღოს თავისი პასუხისმგებლობა. ძალიან დიდი ბოდიში შენ დროში რომ შემოვიჭერი. აბრალიან დისკუსია ყველაფერზე, ცუდი ამინდია. პოლიტიკოსების ბრალია, ბიზნესატერორებენ. პოლიტიკოსების ბრალია, ფეხბურთის გუნდი ვერ თამაშობს და საქართველოს წააგო პოლიტიკოსების ბრალია. აი ეგრე არ არის ყველაფერი პოლიტიკოსების ბრალია და ვერ იქნება ეგრე ყველა პოლიტიკოსების ბრალია რა. აი იმ ბიზნესს რომ მიადგებიან დასატერორებლად. მეორე კარიდან კინო შევა და კიროთხოვს რომ კაი ამას მოგიტან, მაგრამ ის ტენდერი მომეციო. აი რომ მიადგებიან დასატერორებლად და 5000 თანამშრომელი როყავს, გამოიყვანოს ქუჩაში მატერორებენ. მაგრამ არა იცი ხშირად რასაკეთებენ. ეუბნებიან რომ კაი ამას მოგიტენ, არჩევნებზე. ხოლო აი ეს ტენდერი მომინიშნე. და მე რა თქმა უნდა ატერორებენ. არ არის ახლა ეგრე რა, ბიზნესმენს თავის პასუხისმგებლობა აიღოს ბოდიში, რო დიდი ხანი ამის მომინდა რა. არ არის ყველაფერი თუე პოლიტიკოსები არიან და ბიზნესი აღგელოზე დასაცავი, ეგრე ხო არ არის რა. ბიზნესის ადვოკატი კი არა ვარ, უბრალოდ რეალობა რაც აი ბოლოს უბრალოდ ჩემი აზრით კი. ხმაურიანი განცხადება გააკეთეს, ზაზა ოქოშულმა გააკეთა, თქვა პირდაპირ რამდენი თითი და რამდენი არის ახლა ლონდონში, არ ვიცი ოფცია. სამ რა სხვა სამი ოქოშულს რომ გაეკეთებია, უკვე სხვა რეალობა იქნებოდა. ერთი არ უნდა აღმოჩნდეს. ზაზა ოქოშული და 100 დაიბარეს. და 30 რო ხმა მოიღო. 31-ს ვეღარ დაიბარებდნენ და სულ ცოტა ხანში სხვანაირი ქვეყანაში ვიცხოვრებდით რა. და არა, დანარჩენმა 70-მა საარჩევნოდ მიუტანა ფული ქართულ ოცნებას. ოღონდ უთხარ რომ აი ეს ტენდერი თუ შეიძლება მომინიშნე და როგორ არის ახლა რამდენი მილიონი ლარი აქვს ლოკაცრავს CSK-ს მონაცემებით ქართულ ოცნებას დახარჯული ოფიციალურად და გადახედა კომპანიების სიას. დილით იმას რა ქვია, შემოწირულობა საღამოს ტენდერი, დილით შემოწირულობა საღამოს ტენდერი. აი ეს მაგინც ქორწინებაშია ბიზნესის უდიდესი ნაწილი ყველა ხელისუფლებასთან, ასე იყო წინა ხელისუფლებასთან.
გედი თორსე დაწდავა თორე გაპარდიეთ რომ ან ზორმა თქვა რომ კონფორმისტები არიან კეთახმები კონფორმისტები არა თუ ქართველი კონფორმისტები ვართ ახლა შინაგან თუ და ჩავიხებოთ გულში ხო სამწუხაროდ ეს ახასიათ ქართველებს კონფორმიზმზე უნდა ვითამაშოთ ესე იგი პოლიტიკოსებს აი X ცენტრი რო იქნება იმის პირველი ასე ვთქვათ მიზანი უნდა იყოს რომ აჩვენოს ძალა ძალის დემონსტრირება საერთოდ პოლიტიკაში ძალის დემონსტრირება არის უმნიშვნელოვანი საკითხი თუ გინდა გამარჯვებას მიაღწიო არჩევნებში ხო თუ მოახერხებს ეს ცენტრი ძალის დემონსტრირებას თავისი ერთიანობით თავისი მრავალფეროვნებით თავის მრავალ რიცხოვნობით ხალხის ახ ქუჩებში გამოყანაზე ლაპარაკი აქ თემატური მრავალფეროვნებაა საჭირო ამ შემთხვევაში აუცილებლად დაინახავს რაღაც საფრთხესაც ბიზნესი რომ ეს ხალხი შეიძლება აღმოჩნდეს შემდეგ ხელისუფლებაში და მე შემეხვრეს რაღაცა ეს დაიწყებენ აუცილებლად ურთიერთობების დალაგებას ეს ყველგან ესე ხდება თუ შენ სტარტაპი ხარ კი ბატონო შენ თუ არაჩვენე შენი შესაძლებლობები და შენი პერსპექტივა არ ცეთი ბანკი ფულს არ მოგცემს ხო ისევია პოლიტიკაშიც და ანუ მაინც შენ მამუკა ამბობ რასაც მე ასე ვფიქრობ რომ ჯერ გაგიჯი უნდა გადადგან პოლიტიკოსებმა და რისკი უნდა გაწიონ. კი, შეიძლება დაიწყოს პოლიტიკური პროექტი, რომელსაც შეიძლება, კი, რისკი ყოველთვის არსებობს, რომ არც არაფერი არ მოყვეს. მაგრამ რა ბიზნესმა კიდე გაწიოს რისკი და ისეთი პროექტი დააფინანსოს, რომელსაც არაფერი არ მოყვეს. უნდა მოხდეს გაერთიანება და შემდეგ მე ასე ვიტყოდი, რომ ამ გაერთიანებაში უნდა შეირჩნენ ადამიანები, რომლებიც პროგრამას დაწერენ. და ამ პროგრამის გარშემო უნდა მოხდეს რაღაცნაირი ცით შეჯერება და ხალხთან ურთიერთობა. მე რასაც უყურებ, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას პროგრამა არ გააჩნია. ვაი აღმაშენებელს ჰქონდა ერთი, ცდილობდა რაღაცნაირად წამოეწყო ეს ამბავი, მაგრამ არ გამოვიდა, ხო? Ну, არ გამოვიდა. იბატონო. ჯანიანი გვაქვს ჩვენ, მაგრამ არ წაიკითხა. ანა გასაგებია. Мен მგონი მამუკა საუბრობს ახთმად პროგრამაზე, ხა ის რომ პენსია 800 ლარი უწერია, ეგ ყველა მიცის, ოღონდ რა იგრო იმისთვისაა, რა ქვია, პიარისთვის. არა, არა, მე აი 800 ლარი, როგორ იქნება 800 ლარი? საიდან მოვა ეს 800 ლარი, ხო? საიდან? რა დაკია საჭირო? ჩემი საზრით, ნუ ყოველ შემთხვევაში მე იქითკენ მიმყავს ეს რომ თუ ძალა არ დაინახეს შენში, პერსპექტივა არ დაინახეს შენში, თუ არ მიხვდნენ რომ იცი რა შენ რომ მოხვალ ხელისუფლებაში, შენგან მე რაღაცა პირად ხეირს ვიგრძნობ. ეხა რო დაგიწერე. აი ეს ძალიან მარტივად რო გააგებინო. მე მოვალ, შენ გამდიდრდები. ხო? გედისთან გადავა, გედი, რადგანაც რაღაც გამოიკვეთა ასეთი აზრი, შენთან მეტი კონკრეტიკისთვის გადმოვა. აი შენ იცი დაახლოებით ეხა ჩვენ რა თქმა უნდა ერთ-ერთ მიღმაც ხშირად საუბრობთ. მარსიდან არავინ არ ჩამოვა, ჩვენ ვიცით რა რესურსიც არის საქართველოსში იმ პარტიებისა, რომლებიც არ არის დაუშვათ სააკაშვილის და ივანიშვილის ბანაკში, პარტიების მიღმა კიდე ინდივიდები, ვინც არიან და რა რესურსი არის მათი. აი როგორ ფიქრობ, ხედავ დაუშვათ საშუალებას, რომ ხვალზე ამ რესურსით შეიქმნას პოლიტიკური ცენტრი, რომელიც იქნება კონკურენტული პოლიტიკურ სივრცეში. ახლა მე მიმეჩნია ეს პირველ რიგში არის ჩვენი ვალდებულება რა. ახლა ძალიან კარგად მესმის რომ ჩვენ შეიძლება დავიწყოთ ეს პროცესი, დავდოთ პროგრამა, სწორი გზავნილები ვქონდეს და ის შედეგი ვერ მივიღოთ რა, შედეგზეც ახლა ვსაუბრობთ, მაგრამ თუ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, ეს გამოდის უბრალოდ ჩვენ არ ვასრულებთ იმ ვალდებულებას რა, ვალდებულებას ჩვენის წინაშე და ხალხის წინაშე გვაქვს. მაშინ რატო ვიძახით რომ პოლიტიკოსები ვართ, საერთოდ რატო ჩავერეთ ამ თემაში და ნუ რაღაცა სხვაზე ვიფიქროთ ხალხო, მაშინ პოლიტიკა დღეს არის ის რომ ჩვენი სამშობლო ვიღაც ერთმაგაცმა წაიღო, პრივატიზაცია მოახდინა, ჯიბეში ჩაიდო და ჩვენ ახლა უყურებთ როგორ ექნიშნება ერთმანეთს აქციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ახლა მე პირდაპირ მინდა გითხრათ რომ რაციონალებთან ერთად კი რაციონალებთან ერთად გამარჯვება კი რაციონალებთან ერთად გამარჯვება გამორჩულია ხო? ამ შემთხვევაში სანამდე როგორი ტერორისტიც არის ქართული ოცნება პოლიტიკურ სივრცეში, ისეთი ტერორისტი არის ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციურ სივრცეში რა და თუ ჩვენ გვინდა ინდივიდუალური პოლიტიკური რაღაცა სახე და ბიოგრაფია შევინარჩუნოთ, ჩვენ ნაციონალებთან იდენტიფიცირება არანაირად არ გვაწონს და ოცნების ამოცანა არის რომ ყველა ოპოზიციონერს და ყველა ოპოზიციონერს დაარქვას ნაციონალი. ეს არის მაგათი ამოცანა. ახლა ჩემზე კახაზე თქვენზე როგორ შეიძლება ასე პირდაპირ იალიკის აკერო ჩვენ ნაციონალი მარტო იმიტომ რომ არ მოგწონს ოცნების პოლიტიკა. თუ მესამე ძალა ჩნდება სადაც ხდება პოლიტიკური პარტია თქვა და ახერხებს იდენტობის შენარჩუნებას. ეს უკვე ძალა, იმიტომ რომ ეს უკვე მრავალფეროვნება. პრობლემა რაშია? პრობლემა იმაში რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად იდენტობას ყველა გარგავს. ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ერთიანი პოლიტიკური
გაერთიანების შექმნა გამორიცხვება აქვს მრავალფეროვნებას. იქ უკვე არავინ არ ეკითხავს შენ რომელი პარტია ხარ. Იქ ყველა ნაციონალია. მესამე ძალა უნდა იყოს ისეთი, რომელიც ერთი მხრივ მოახერხებს მისული ადამიანების პოლიტიკური იდენტობის შენარჩუნებას და მე თუ კონსერვატორი ვარ და ვიღაცა რესპუბლიკელი ეს მას არ შეუჩლის ხელს საქართველოს გულისთვის, იმიტომ რომ საქართველოს ადამიანის უფლებები დაუჭვათ, დეპოლიტიზირება ძალოვნების მოახდინოთ, სამართლიან სასამართლოს მივახციოთ. ამის გამო ხო შეიძლება კონსერვატორი და რესპუბლიკელი ერთად იყოს, სხვა სხვა არ არის ის თემა, რაც მათ შორის წინანდებობის საგანია, მაგრამ იმის იქითაც იდენტობა შეინარჩუნონ, ის დარჩეს რესპუბლიკელად და მე დარჩე კონსერვატორად. აი ასეთი გაერთიანება ნაცნობთან ერთად შეუძლებელია. მე პერსპექტივაში არ გამორიცხავ ეს გაერთიანება, მე ნაცნობში თან რაღაც ფორმით თანამშრომლობდეს, მაგრამ ამ გაერთიანებას თუ ფასი არ აქვს, თუ ასეთი პოლიტიკური მოთამაშე სახალხო პროცესის ნაწილი არ ხდება, ხალხი აი ამ კონფლიქტს ნაცნობსა და კოცებს შორის ვერ მიიღებს თავის მხარეს რა. ხალხი არ ჩათვლის ამ კონფლიქტის ნაწილია. სანამდე არ დაიწყება კონფლიქტი ქართული ხალხი უზურპატორი ხელისუფლების წინააღმდეგ და კონფლიქტს ერქვება ნაცები და ოცნება, მანამდე ამ ქვეყანაში არანაირი პოლიტიკური ცვლილებები არ იქნება, იმიტომ რომ ალალად გეტყვით, ვინც რა დებატებზე უნდა დამიჯდეს. მე მიმეჩნია ნაცები ოცნებაზე უფრო არის ხელისუფლება იყო, იმიტომ რომ ხელისუფლება განიზომება არა მარტო რაღაცა დაგებული გზებით, იმიტომ რომ ფაშისტებიც აგებდნენ გზებს და ეგერ ხიდი გაქვს რომელიც პომპეუსმა აგიშენა, და პრობლემები რო შემოდის გზებს და ხიდებს ისიც მიგიხედავს, იმიტომ ჯარი ხონდა გადაიყვანოს ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე. რაღაცა სიკეთის ხარისხიც უნდა იყოს ხელისუფლებასთან და ახლა ნაციონალური მოძრაობის დროს ეს სიკეთის ხარისხი ძალიან დაბალი იყო, ბატონებოდა, ამიტომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ ჩვენ ვერთიანდებით საქართველოს სიყვარულით და არა ივანიშვილის სააკაშვილის სიძულვილით. თუ ამაზე შეთანხება არ მოხდა, ახლა მე გამორიცხავ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც პირობითად თქვა მესამე პოლიტიკური ცენტრი და ერთხება ექნება ის მორალური უპირატესობა, რომელიც მიცემს საშუალებას დაამართოს ხალხურ ოცნება და მე ამ რესურს ხედავ, პირდაპირ პასუხობ შენ კითხვაზე, რესურსი ამის ადამიანური არის მეტიც. თუ ეს ცენტრი არ გაჩნდა, ძალიან დიდი წრე ადამიანების არის უბრალოდ იმის გამო ამ კონფლიქტის ნაცნობების და ოცნების კონფლიქტის თანამონაწილე ვერ ხდებია, ის ხალხი არის თამაშგარე რა, ისინი არიან მაყურებლები. აი ეს ხალხი გახდება თუ არა ამ ბრძოლის ნაწილი, საქართველოს სხვა რეალობა შეიქმნება და ეს ძალიან ცუდი რაღაცა ხდება. საქართველოს მოსახლეობა გარბის, იმიტომ რომ საქართველოში ახალი თაობა ვეღარ ხედავს თავისი უკეთესი ხვალინდელი დღის პერსპექტივას. თუ ჩვენ ამას ხელს უწყობს ივანიშვილი, ივანიშვილის ეს უკვე სტრატეგიული თემაა, რომ ემიგრაციაში გააგზავნოს მთელი საქართველოს მოსახლეობა. თუ ჩვენ ამ ხალხს არ დავარწმუნებთ, რომ არ წავიდნენ გერმანიაში, მექსიკაში და აფრიკაში და ამ ქვეყანაში არის შანსი და მაგიტო აკახა, რომ როგორ არ არის რესურსი. პირიქით, ეს ილუზია უნდა შექმნას ქართულმა ოცნებამ და ნაცებიც მოკავშირეა მაგათი აქ თემაში, რომ ჩვენს გარდა არავინ პოლიტიკური სპექტრი არ არის. თუ არ გაჩნდება მესამე პოლიტიკური ცენტრი, ქართული ოცნების ხელისუფლება ექნება ადა მარადის და გონთუბონისა და ეს მე შემიძლია დანამდვილებით გითხრათ რა. ერთადერთი შანსი, რომ ქართველმა ხალხმა ბრძოლაში უზურპატორი ხელისუფლების წინააღმდეგ მიიღოს მონაწილეობა, არის ის, რომ მან უნდა დაინახოს, რომ ნაცების და ოცნების გარდა არის სხვა კონფლიქტი ხელისუფლებასა და იმ ადამიანებს შორის, ვისაც უნდა წაართოს ეს ხელისუფლება და დაუბრუნოს ქართულ ხალხს. ძალიან დიდი მადლობა, კი, აი მამუკას რემარკამდე გავაკეთე, ხა იმას აღარ დავიწყებ. სიკეთე რა დაინახეთ ბატონო გედი ამ ხელისუფლებაში, მაგრამ ნუ ხა ისე. არა, მე შედარებით თვალსაჩინო თუ მამუკა. ისეთი სასტიკები არ არიან მეთქი, როგორც ნაცები იყვნენ, ხო? მე სასტიკები არ არიან. სიკეთე რო დამენახა, დამშებოდი ახლა ეგ რო ვერ დამენახე, იმიტომ ამოვედი თორე რო დამენახა, რა მიცით და მარეთის ფოთაშორის ხო და რისი თქვა მე და კახას მოგვიწია ერთხელ ერთი ცნობილი მოვლენა. ხო, ნუ ახლა არ ოცნების მაგაზინი გამათოთ, აი მაგი ის თემა, რომელზეც ვათავარი, მაგრამ მაგი უნდა ამოვაგდოთ საერთოდ ეს წესრიგენა, სიმართლე რომ გითხრათ რა. ამათი ამოცანა არის, რომ ეს შედარებით ის გააჩინონ რა, ვინ ვის ჯობია და ორივე უბედურება და ორივე უნდა ისტორიის ნაწილი გახდეს რა. აბსოლუტურად გეთახობ, სწორედ ამაზე მიდა რომ ვილაპარაკო. 58% არის კვლევებით გადაუწყვეტელი, ხო? ეს ის ხალხია, რომელსაც არავინ არ უნდა, საერთოდ პოლიტიკური პარტიის გაგონება არ უნდა. იმიტომ რომ ალტერნატივა აქვს მას მარტო ნაცი და კოცი.
აი ხა მე მასში სიმართლე გითხრათ ეჭვმეპარება ხა დიდი აკია სურვილი მაქვს იმისა რომ ბადრი ჯაფარიძე დაიმარჯოს რუსთავში მაგრამ მე მეშინია იმისა რომ ნაციონალურ მოძრაობასთან რომ დადგება ის სწორედ M11 12%-ში ჩარჩება რაც მათ შეიძლება მოაგროვდა აი ეს ხალხი შეიძლება საერთოდ არ მივიდეს 52%-ზე საერთოდ არ მივიდეს არჩევნებში აი ეს ხალხი მათ თემაზე რუსთავის თემაზე შეიძლება რაღაცა თქვა იმიტომ რომ მე დიდი ეჭვმა აქვს რომ არც ნაციონალურ მოძრაობას ეხატება გულზე ძალიან აი ეს დაბალი ბარიერი და მას აწყობს 5%-იანი ბარიერი ქართულ ოცნებასთან ერთად რომ შეიძლება ეს უნდა აწყობდეთ მაგრამ ნუ რა ვიცი ხო არა არ ვიცით ხო მაგრამ მე ესე მე საერთოდ მგონია რომ ოპოზიცია ძალიან თანმიმდევრული თუ არ არის მას ძალიან უჭირს ასეთ ტოტალიტარულ რეჟიმებთან კონფლიქტი, იმდრო. რუსთავის არჩევნები, ეს არის ქართული ოცნების წესრიგი. აი, რატო უნდა მივიღოთ მე თქვი რომ პარლამენტი არალეგიტიმურია და რუსთავის არჩევნებში რატო ვიღებ მე მონაწილეობას? აბსოლუტურად გავგებ. ლეგიტიმაციას მეორე ტურებში არ მიიღო ოპოზიცია მონაწილეობა, თქვა რომ როგორ მივიღოთ გაყალბებული არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობა და შვალედურში ვიღებთ მონაწილეობას? თუ ამბობთ რომ ეს არის არალეგიტიმური პარლამენტი, რომელიც არის გაყალბების შედეგად. მაგის გამო არ შევიდნენ. მერე შევიდნენ. ახლა მაგაშიც ხონდა ჩამოყალიბდი ადამიანი, არ შედიხან, არ შედიხან. თუ შედიხარ, თავიდანვე შედიხარ, თუ არ შეხვედრი, მერე რატო შედიხარ? ამასო ხალხი უყურებს და მოსახლეობა ეს როგორ უნდა აღიქვას, როგორ უნდა მიიღოს? ახლა მე მიმაჩნია, რომ რუსთავის არჩევნები არის კიდე ერთი მცდელობა ქართული ოცნების მხრიდან და აი მათ ხოიცოდნენ დაჭირდებოდათ შვალედური არჩევნები. მათ ამის პრობლემა არ აქვს. შენ რომელ შვალედურ არჩევნებში იღებ მონაწილეობას? რას ეუბნები ხალხს, რომ რუსთავში თუ ბადრი ჯაფარიძე მოიგებს არჩევნებს, საქართველოს ისტორია შეიცვლება? ეს როგორ უნდა დაასაბუთო? ახლა მე მგონია, რომ ამაზე დანარჩენ ოპოზიცია უნდა პასუხი გაგვცეს, ჩვენ რატო იღებენ რუსთავის არჩევნებში მონაწილეობას? თუ უნდათ პარლამენტში შესვლა თავიდანვე შესულიყვნენ, მე რო არ შევიდნენ მომეწონა და შეუქეს საქციელი და ეხლა რო შევიდნენ მომიტევეს და მომეცეთ უფლება რომ უსაყვედურო ამ საქციელის გამო, იმიტომ რომ თუ მაშინ საქებარი იყვნენ, ახლა აღარ არიან საქებარები. მე ვერ გავიგე ეს თანმიმდევრულობა ოპოზიციას თუ არა აქვს გამარჯვების იმედი და შანსი როგორ აქვს მაშინ, ხო? მე მიმეჩნია ახლა რომ თუ ახლა რუსთავის არჩევნებში ოპოზიცია რაიმე ფორმით მიიღებს მონაწილეობას, ეს უნდა დაუსაბუთონ დანარჩენ ოპოზიციურ სპექტს რა. მე მიმეჩნია ეს არის ქართული ოცნების თამაში და ქართული ოცნების წესრიგი. ჯერ უნდა ცნობდნენ და საქმე იმაში არის რომ პარლამენტში შესულებმა თქოს რომ აი მორჩა მარტო პარლამენტში არის ოპოზიცია. ესეც ხომ ნახეთ ჩვენ ეს განწყობები როგორ შეიცვალა და ხოდა პარლამენტის მიღმა ოპოზიციას არ ცნობენ და ხალხს რა დამოკიდებულება უნდა ხდეს? მაგას შარმიშას უნდა უმადლოდეთ ბატონო კახა. სეგრეგაცია პირდაპირ მოახდინეს ოპოზიციის და ასე ამორჩევით, ვისთანაც უნდა საუბარი მარტო იმას საუბრებოდა იმ ცნობილ ფორმატში და სხვათა შორის პარლამენტში შესული რამდენიმე პოლიტიკოსიც კი გაარიდეს იმ პროცესს, ვინც იცოდნენ რომ უფრო ხისტები იქნებოდნენ და ვინც ბილად დაელაპარაკებოდათ იმას ესაუბრებოდნენ. მადლობა შარმიშელს ამისთვის. ხოდა მე მგონია ანზორ რომ იმის გამო კი არა რომ ვინმეს თავს დავესხათ პერსონალურად, აბსოლუტურად არა, მაგრამ არა, არა, ის არ ვესწრებ, რა თქმა უნდა, უბრალოდ რა რატო არ შეიძლება შარმიშელს უდავაბრალებთ რა მაგ ჩვენი პოლიტიკოსების პრინციპებას რა. ის კაცი ჩამოვიდა საქმის გაკეთება თავისი გაგებით ისე გაიგო ეს ქვეყანა ჩვენ უნდა გვყიოდეს, ხო? ჩვენ ვართ ამ ქვეყნის შვილები, თორე შარმიშელმა ჩამოვიდა და თავისი მიბლინების რაღაცა ვალდებულება შეასრულა, ხო? ისო ჩვენი პოლიტიკოსები დღეს უფრო მეტ პატივს სცემენ შარმიშელს ვიდრე ქართულ ხალხს, ესა უბედურებაც. აი რატო უნდა სწორება შარმიშელზე პოლიტიკოს და არა ქართულ ხალხზე? იმიტომ არ ჭირდება ეს ხალხი და ჩვენზე კი არა, ხალხზე სვარით ხო პოლიტიკოსები, ვინც პარლამენტში შევიდა. ის დეპუტატები პარლამენტიდან ხალხსაც აუგათ უყურებენ, თორე ჩვენზე არაა საუბარი. სხვაშორის შეიძლება აიხოვნე ტელეეთერებში ხალხს რა უბრაზდებიან. თუ არ ვიტყვი გვარდასახელს კომუნორდების თავმჯდომარის არიხოს ტელეწამყვანები რო ჩხუბობენ, რატო არ გამოდის ხალხი ქუჩაში? ადრე რო ყველა ფერზე გამოდიოდნენ, ეხლა რატო არაფერზე გამოდიოდნენ? იმ ხალხს ეუბნებიან, ვინც ადრე წარ გამოდიოდა, ვინც ადრე ხელისუფლებაში იყო და დაუძახე იმ ხალხს, ვინც გამოდიოდა ადრე და ეგება გითხრას. არის ეს ნაპრალი ნამდვილად
Հորոսկեն միտիս ուկե դա աղար մինդա ախալի թե միշե մոյիտանում ագրամ, մեն բոնիատ եսեց տրիս աղիարեպա ծարիս ռիալուրի ստրատեգի իզդրոս էրտերտի միշնովանի կոնպոնենտիրով, կարտուրմա ոտցնելվա Ուպրո ախլո աղմոշտա միսի ասոտպատ մեսիջ բոգսիտա, ուպրո գասագիպի դա, ուպրոմ կապիոյի խող խալխիստույս, տունդած սինիկ ուրի մարը, ուպրո գասագիպի, վիտրեիս հասաս տավասովտա ոպոզիցիուրի սպեկտրի դա, ոպոզիցիուրի մեդիա Մեզ էտ շտապեջնույվ դամչադա, Հուստավի սարչոնեմց եմ, կլիարատ վետախվեմի գետիս, ռոմ ենիս մոչլեքի ծավուբարի առարիս սաչիրով, թուր աղացած պիքրովտրով արիս, ծորի, մերը դոմը հեկարգիվան, դոմիս կրետիտի իծուրև է, իսեջ դացտիտմիս մինիմում զիարի դասուլի, էխա ունդա վիձախոտրով, այդ չու են մովի գեպտ, մերատ ունդա վիձախոմագրավ, ունդա վիձախոնրով չու են մովի գեպտ ամարչոներպս, Դա վաչոնոտ խաղսուր չէ նեխա ջեր կանգանգում միստուս կյալ մուշավով տրոայի սկամեբի գավինացով, սխատաշորս ամուսիսիամոն էվ սխաղսաս։ Արվե չէ գվինդա դեմոկրատիզացիա ավծիոտ սակարտրելոշի կագրձելեմ սերտատ գզաս, ույն չամոցինդեմ ամաս, ոս պաշի խոյլաս ինտերեսի է, դղես եսրով, որ պրոցենտիանի բարի էրի ուղս, մեզ եմ գունի է։ Կետախմեմի, արությու, ույն մի արմին դա դավճակրով, ին մես այնմետքմատո Սարդոտ գայրթան է բարարիք իդե պարտիևիս մեկանիկ ուրի ճավի միտուպրոր ոտեսաց ես պարտիևի է, խարը ալուրը դրողտուպատ առավարդ մայզդամայդ ձավարդ։ Նեպիս միրի գայրթան է բի սապուծույել ունգելիպոս ագացել Մես է մես միս, ռավից այլ ոգործքի գաղջտեմ իխոլում է, սակութար ոպիս դա եխաս ամիգրելուշի վիկ ավի մագալիտար լիստավուզ մարը, անուշտնով բական խոպիտ վիտարել աշիր, ոտա վիծ էր ադամիանիպտան շեխ Դա մեն գոնի էր խաղ սուսակոտրոդրոր ատով էր պխետով, տարա ռոգործ բիզնեշի արիսը, պրինցիպիրով կլիենտի խողոտույս մարդալի է, մեն գոնի պոլիտիկաշ ծարի պրինցիպիրով ամորջովել խողոտույս մարդալի է, վերպխետով Արիս ես դեմ էպի կրովրով մեզ օպոզիցիամ ունդը գադաճրաստա ամորջովել սարունդը ակիդոս ամպրոբլեմիս գադացխոյտա սակութար կիսերսեր, ավ մեզ ես առում միտգենի է։ Դա ակիտեն դավուները մեզ վիտկույի իմասաց սաջար Մեր մի մեջ ներ ոպոզիթիան ունդա այիղոս ես ռիսկի, մի ուղետար դիմիսար առարի պինանսեմի, առարիս մեդիա ասոտպատ ռաղացա պլատվորմեմի, ոպոզիթիան ունդա այիղոս ես ռիսկի, դա ռաղացա պլատվորմա շեպտոս ռոմուսըց Ես մեսիջի արունդը շեիցուալոս, արձ ռուստավուշի, արձ գուրջանի շուալ է դուր արջեն եմ զէ, դա արձերտ պորմաչի։ Իմիտոր ռոդեսաց ամաս դեկլարիրելուլը դվանբուբ մարա մեր է ռաղացա վիզուալուրը դադամենեպիս խարաղացաս խետավ Արգա ամարդլա, դա միտուպրով արգա ամարդլուս, մոմովոլսի ես եկսպերիմենտը, իմիտորով իս խալխի վինձ դավուշով մեորեմ խրիտա, նամշորդ պաշի, ոպոզիցիս մեորեմ խրիտա, նացնոլորը մոծրովի դա, նիխնեն ամ եկսպերիմենտիս լոբիստեպի ռոգորից ոտեմա ոպցավոր դիտուլատուրաշի թանեմեդրով է կարտուլի սախենցիպոս դամպուծնելուլից գադեսարչենով, ես արիս մատի ստրատեգի է, սխա ասուտքատը
ლავირებისთვის არ არის დარჩენილი არანაირი არეალი. გავამთავროთ რა. კი, ჩვენ ქრონომეტრაჟი, ასე ვთქვათ, ძირითადი დრო ამოვაცოთ. არა, ახლა მე როგორც მოდერატორს და როგორც ფეხბურთისაც უფლება მაქვს, რა თქმა უნდა, რამოდენიმე წუთი დავამატო, თუ იქნება ამისი სურვილი, ვინმე რაიმე რეპლიკა თუ იქნება პირველ რიგში შეგეკითხებით. მე მინდა უბრალოდ ეს ფორმატი შევაფასოთ თვითონ რა ფორმატი. კი ბატონო, მეც ამითი. ხო, ჩემთვის ეს ფორმატი არის საშუალება, ახლა ყველაფერს თავის პრაქტიკული მნიშვნელობაა, ხო? აი ზუსტად იმ მესამე ძალის ფორმირებაზე საჯარო სივრცეში ყველაზე უფრო უშუალოდ საუბრის რა. ანუ მე ჟურნალისტთან ერთად ძნელად წარმოვიდგენია რომ ამაზე ვილაპარაკოთ რა. მედიას და ჟურნალისტებს აქვს თავისი წესრიგი. და რაღაცა დონეზე ხა მე დასაზრახად კი არ მაქვს, მაგრამ პოლიტიკოსებს ექსპლუატაციას აკეთებენ რა, რომ თავისი შოუები დადგენ. მერტმა ხელი მოუმართონ თავიანთ საქმიანობაში, მაგრამ ჩვენ ჩვენი საქმიანობაც გვაქვს და ჟურნალისტი, რომელიცაც ჩვენ რესპონდენტი ვართ, არ უნდა ჩადგეს ჩვენსა და ხალხს შორის რა. ეს ხშირად ხდება, იმიტომ რომ ის კითხვები, დღის წესრიგი, რაზეც მე ჟურნალისტი მელაპარაკება, ხშირად მე მარტო საშუალებას ველაპარაკო ხალხს იმას, რაც მე მგონია რომ არის აქტუალური. მე მიმაჩნია ეს ფორმატი ამას ხელს უწყობს და ამის გაძლიერება უნდა იყოს ჩვენი ერთ-ერთი სტრატეგიული ამოცანა იმის პარალელურად, რომ მიმუშაოთ მესამე ძალის ფორმირებაზე და ყველა ვისაც უნდა დღეს რომ ქართული პოლიტიკა ცოტა მაინც შეიცვალოს დემოკრატიის კუთხით და დაუახლოვდეს ქართულ ხალხს, ეს ყველა უნდა ჩაერთოს მაგ პროცესში. ჩემი აზრით. დიდი მადლობა გედის, რა ვიცი, როგორც ასე ვთქვათ. ასე გახა, მე მინდა დიდი მადლობა გითხრა თქვენ ამ ფორმატის შექმნას, როგორც მართლა მთელი სული და გულით ხარს უჭერ ამ ფორმატს და თვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია. თუნდაც მართლა იმითაც გედი თქვა რომ ერთია მართლა ჟურნალისტებთან ერთად მათთვის რჩეულ თემებზე საუბარი და მათი თქვა დინების იმართულებით სიარული და მეორეა, როდესაც შენ გაქვს საშუალება თავისუფლად ისაუბრო იმ ადამიანებთან, ვინც შენი ასე თანამოაზრეები არიან, ხანდახან არ არიან თანამოაზრეები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი საერთო მიზანი გვაქვს ყოველას, რომ ქვეყანა იყოს წარმატებული და გამარჯვებული. ამიტომ მე უსურებ ყველანაირ წარმატებას ამ ფორმატს და იმედია, რომ კიდევ მექნება საშუალება თქვენთან გამოჩენის. აუცილებლად ჩვენ გამოვაცხადეთ კიდევაც, რომ იდეაში ესე გვაქვს ჩაფიქრებული, რომ ყოველ პარასკევს 10 საათზე გვინდა რომ გავიდეს აი ეს გადაცემა, ეს ფორუმი, შეკრების ადგილი პირდაპირ ეთერში თავისუფალ არხზე და დასთავარია ჩვენი ამოცანა არის რომ მეტი და მეტი ადამიანი ჩავრთოთ იმისთვის რომ ეს გახდეს თვითკმარი, რომ ეს ვექტორი გამოიკვეთოს და რა თქმა უნდა აქ თითოეულ ჩვენთანგანაც გვეკისრება როლი, მაგრამ სხვებსაც აი ვინც გვიყურებს შეიძლება შეიძლება ხვალზე ან შემდეგ გადაცემის შემდგომ შეგვაჩნიოს რომ ჩაერთეთ. ეს არის ღია კარი ყველა რაციონალური ადამიანისათვის და მე ამუკას დავითახმები რომ აქ რაიმე იდეოლოგიური ნიშნით არ ხდება შეკრება. ნებისმიერი იდეოლოგიის ადამიანი შეიძლება იყოს ჩემი აზრით ამ ფორმატის მონაწილე, თუ არის ზომიერი და რაციონალური. მე შეიძლება ცოტა უფრო კონსერვატორი ვიყო ვიდრე მაგალითად მამუკა, მაგრამ გონია რომ ზომიერი ამ ფორმატში კონსერვატორიც უნდა იყოს, ლიბერალიც უნდა იყოს, პროდასავლურიც უნდა იყოს, მემარცხენეც მემარჯვენეც, რაციონალური ძალები ყოველთვის მოძებნიან შეხების წერტილებს განსხვავებით და უფრო ფუნდამენტალისტებისგან, რომლებიც რაღაცა თავისი დოგმებისგან არანაირ გადახოვას არ უშვებენ. ამაში ვხედავ მე ამ ფორმატის ძირითად ამოცანას და გვჭირდება ასე ვთქვათ პარტნიორები, მხარდამჭერები, როგორც მაყურებლების ისე მონაწილეების მხრიდან და რა ვიცი, ნახოთ შეაფასებს ახლა მაყურებელი ჩვენი პირველი ექსპერიმენტი როგორი გამოვიდა. ეს გავა ტელეეთერში ხვალ პარასკევს 10 საათზე და იმედი მაქვს რომ შემდეგი პარასკევისთვის კიდევ უკეთესად მოვიმზადებით და კიდევ უკეთესად წარდგებით საზოგადოების წინაშე. შეგახსენებთ რომ ხვალ 10 საათზე გადაიცემა ტელეეთერში და ყოველ პარასკევს საღამოს 10 საათზე თავისუფალი არხის ეთერში იქნება გადაცემა ფორუმი, სადაც შევეცდებით რომ თავი მოუყაროთ ამ ქვეყნის ყველა განსხვავებულ, მაგრამ ზომიერ და რაციონალურ მოსაზრებებს. დიდი მადლობა.